მოგესალმებით ყველას, ვისაც გნებავთ, რომ თქვენი ცხოვრება პირველ საათამდე უფრო ინტერესიანი გახდეს. აქციების ფოტომონადირე გვინდა დღეს გაგაცნოთ, რა მოთხოვნით გაიფიცნენ შრომის კოდექსის შესაძლებლად ქუთაისელ პარიკმახერთა შეგირდები მე-20 საუკუნის დასაწყისში და რას მოუწოდებს მსოფლიოს CNN-ი პუტინის ჯინაზე. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. გზა კადეტობიდან კაპიტნობამდე. რა აუცილებელ თვისებებს უნდა ფლობდეს მეზღვაური და რა სახის განათლებაა საჭირო ზღვაში სამუშაოდ. მომავალი თაობისთვის გასაზიარებელი გამოცდილება კაპიტნისგან, რომელმაც საპასუხისმგებლო სტატუსი 30 წლის ასაკში მიიღო. ფერადი ფოტოებიდან შავ-თეთრ კადრამდე. რას ნიშნავს 16 წლის ფოტოგრაფისტვის საპროტესტო აქციის დროს დაფიქსირებული ემოციები და რატომ გახდა მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი რუსთაველის პროსპექტი. ზვიად ციკოლია ქართული ელექტრომობილების დიზაინის შექმნაზე იწყებს მუშაობას. ცნობილი დიზაინერის ახალი იდეები და ახალი გამოწვევები. ნახეთ გადაცემაში პირველამდე. და პოსტის შესახებ, რომელსაც ჩვენი გადაცემა თავის Facebook გვერდზე გთავაზობთ, გიორგი მონავარდისაშვილი გიამბობთ ახლა. გიორგი, მოგესალმები. მოგესალმები ნინო, მოგესალმებით მეგობრებო. როგორც უკვე ალბათ იცით, ქუთაისში აპირებენ ელექტრომობილების, ქართული ელექტრომობილების წარმოებას. და დღეს სტუმრად გვეყოლება მისი დიზაინერი ზვიად ციკოლია. ჩვენი კითხვა და პოსტი შეეხება ზუსტად ამას, როგორც ფიქრობთ, საქართველოში რამდენად მალე გადაეწყობა ქართული ავტოპარკი ელექტრომობილებზე. ძალიან გთხოვთ, იაქტიურეთ, მოგწერთ თქვენი შეფასებები, ან საერთოდ თქვენ აპირებთ თუ არა უახლოეს მომავალში რომ გადმოჩნდეთ ელექტროტრანსპორტზე. ხო, მე სურვილი ალბათ ძალიან დიდია, მაგრამ ჯერჯერობით მე მგონი ძალიან ძვირია ეს მანქანები, ალბათ რაღაცა ხელმისაწვდომ ფასებზე რო ჩამოვა, უფრო მეტი იფიქრებს, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის? რომ ინფრასტრუქტურა არ გვაქვს შესაბამისი, ხო, იმისთვის რომ ადვილად იტენებოდეს ეს მანქანები. ამ თემაზე სხვათა შორის დღეს ზვიად ციკოლიასთან ვესაუბროთ, ძალიან საინტერესოა, მისი თვალი ალბათ კიდევ უფრო დაკვირვებულია, ვის აქვს უკვე ავტოფარეხში სატენი. ახლა კი მოდით მნიშვნელოვან სიახლეებს გადავხედოთ. სოხუმის სახელმწიფო თეატრში სპექტაკლი მთვარის მუტაციების პრემიერა გაიმართა, რომელიც კონსტანტინე გამსახურდიას სოციალური რომანის მიხედვით რეჟისორმა გოჩა კაპანაძემ დადგა. სპექტაკლი ზვიად გამსახურდიას 80 წლის იუბილეს მიეძღვნა. კონსტანტინე გამსახურდიას რომანის გამოცემიდან 83 წელია გასული. სპექტაკლს, რომელიც თამაზ გოდერძიშვილის ინსცენირებით დაიდგა, დღესაც ითამაშებენ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში. ამ შემთხვევაში უფრო დაცლილი ვარ, იმიტომ რომ ძირითადად ვიყავ ძალიანად ჩართული სპექტაკლში. მე რეაქციიდან ხედავ, რომ ძალიან მოეწონა მაყურებელს და მე იმედი მაქვს, რომ სექტემბრის თვეში კიდევ უფრო დავხვეწავთ, იმიტომ რომ ექსტრემალურ სიტუაციაში ვიყავით არა ჩვენ სტანდარტულ სცენაზე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან გულიანად ვითამაშეთ, ალბათ ბოლომდე ვიხარჯებოდით დანარჩენი მაყურებელზე. მთელი დღე აი ღელავდით, აი ენგურიმით ვიყავით აბობოქრებულები და მე მგონი შედგა პრემიერა და ხალხი არის ამის ბარომეტრი. იყო ტაში ბევრი, ხვალ გვაქვს კიდევ ერთი პრემიერა და მე როცა სპექტაკლი იქნება ყოფილიყო აფხაზეთში, მე ამას ვისურვებ. თვითონ თავისთავად ეს რომანი გიტაცებს. მე ისეთი რეჟისორი როგორც ბატონი გოჩა, უდიდესი ემოციების მქონე და ეს ემოციები ყოველთვის მაყურებელზე გადმოდის ჯერ მსახიობებზე და შემდეგ უკვე მაყურებელზე. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სოხუმის თეატრი ესეთ ნაწარმოებს კიდებს ხელს, ეს არის ბევრ სირთულესთან დაკავშირებული და გოჩა კაპანაძეს ამ მხრივ აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ქართული კლასიკური მწერლობის ინტერპრეტაციის სცენაზე. ძალიან საინტერესოდ გაართვეს თავი მსახიობებმა დასახულ ამოცანას. კონსტანტინე გამსახურდიას სახელს ატარებს ეს თეატრი და სწორედ მისი ნაწარმოების გადმოტანა სცენაზე ძალიან რთული და საპასუხისმგებლო საქმეა. ძალიან საინტერესო სახეები აქვს შექმნილი, ბევრი შრომა არის ჩადებული და მე მინდა წარმატება უსურო როგორც შემოქმედებით ჯგუფს, ისე თეატრს და მაყურებელი, რადგან მაყურებლის გარეშე თეატრი ვერ იცოცხლებს.
ვუერთდებით ნიკოლოზ წულუკიძის მილოცვებს და სურვილებს. ზუთხისებრთა სახეობების დასაცავად თაწმინდის პარკში საქველმოქმედო ღონისძიება გაიმართა. ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდსა და ხელნაკეთი მუსიკალური სათამაშოების სტარტაპ ჩიკატაის შორის ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი გაფორმდა. სტარტაპმა საქართველოში დაამზადა ზუთხის ფორმის სათამაშოები, რომელთა გაყიდვით შემოსული თანხა სრულად მოხმარდება პროექტის მხარდაჭერას. თაწმინდის პარკთან ერთად ღონისძიებას ასევე მხარს უჭერენ National Geographic საქართველო და Fauna and Flora International Georgia. შეგახსენებთ, რომ ზუთხისებრთა სახეობები ჩვენი პლანეტის უძველესი ბინადრები არიან, როგორც მეცნიერები ადასტურებენ, ისინი დაახლოებით 255 მილიონი წლის წინაც არსებობდნენ. დღეს ზუთხისებრთა სახეობები გადაშენების საფრთხის წინაშე აღმოჩნდნენ და საზოგადოების მხარდაჭერას საჭიროებენ. სხვადასხვა საქართველოში ზუთხის 6 სახეობაა გავრცელებული. Globალურად ზუთხისებრთა სახეობები მოწყვლადია, მათ კრიტიკული გადაშენების საფრთხე ემუქრებათ, შესაბამისად მათი ზრუნვა ეს ჩვენი ვალდებულებაა, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში არის მდიანარე რიონი, სადაც ჯერ კიდევ ბუნებრივად მრავლდება ზუთხისებრთა სახეობები. შესაბამისად ეს არა მარტო ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის, არამედ მთლიან საქართველოს პასუხისმგებლობა. მეგობრობთ, ვზრუნავთ და ვიცავთ ბუნებას და მის ბინადრებს. ეს არის ჩიკატაის მამოძრავებელი ძალა და სწორედ ამას ემსახურება ის მემორანდუმი, რომელსაც ვაფორმებთ ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდთან. პუტინის ჯინაზე ეწვიეთ საქართველოს. ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას ამერიკული CNN, რომელიც დამსვენებლებს საქართველოში მოგზაურობისკენ მოუწოდებს. ძვირფასო მოგზაურებო, ლაშქრობის, ღვინისა და ზღვის მოყვარულებო. რომანტიკოსებო, ისტორიკოსებო თუ ვინმე ეძებთ თავგადასავალს პუტინის ჯინაზე, თქვენ საქართველოს ჭირდებით ახლა. თუ ოდესმე გიფიქრიათ, შავი ზღვის სანაპიროზე ამ პატარა ქვეყნის მონახულება ამის დროს სწორედ ახლაა და მათ ვინც უკვე ამყოფი ხართ, დროა კიდევ ერთხელ ეწვიოთ, წერს CNN. ნათქვამია, რომ კრემლის კონტროლირებადი მედია ამ აქციებს რუსოფობიას მიაწერს, რაც ტყუილია. თბილისის აქციები არა რუსი ხალხის, არამედ რუსეთის პოლიტიკის წინააღმდეგ არის მიმართული. პუტინი ამას იმისთვის აკეთებს, რომ დასაჯოს ქართველი ხალხი, ამასთანავე მას ეშინია, რომ რუსეთში იგივე ტალღა აგორდება და ხალხი მის პოლიტიკას გააპროტესტებს. წერია CNN-ის პუბლიკაციაში. საქართველოს ოკუპაციის ისტორია მტკივნეული და მწარია, თუმცა ამ ისტორიაზე ქართველები ღიად ლაპარაკობენ და დღემდე დებატებია ამ თემაზე გამოხატვის თავისუფლების ნამსახურებით, რომელიც მათ აქვთ და რომლიცაც პუტინს ყველა არმიაზე მეტად ეშინია. დროა დავეხმაროთ ამ ევრაზიულ დემოკრატიას, დასავლური საელჩოები საქართველოში უკვე მოუწოდებენ საკუთარ მოსახლეობას, რათა საქართველოში დაისვენონ პუტინის აკრძალვების საპასუხოდ. ელტონ ჯონმა ვლადიმერ პუტინს ჰიპოკრატი უწოდა და მისი ბიოგრაფიული ფილმიდან ინტიმური გეი სცენების ამოჭრის გამო ინსტაგრამზე გააკრიტიკა. რუსეთის პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ გამოცემა Financial Times-თან ინტერვიუში განაცხადა, რომ ლიბერალიზმი მოძველდა, ხოლო რუსეთში LGBT თემის არაფერს ერჩიან. ელტონ ჯონის კრიტიკის მიზეზად სწორედ ეს ინტერვიუ იქცა. ვამაყობ, რომ სამყაროს იმ ნაწილში ვცხოვრობ, რომელშიც ხელისუფლება ევოლუციურია და აღიარებს ადამიანის უფლებას უყვარდეს ის, ვინც უნდა, წერს მომღერალი. ცნობისთვის ქართულ კინოთეატრებში ელტონ ჯონის ბიოგრაფიულ ფილმ როკეტმენის ორი ვერსია უჩვენეს გეი სცენებითა და მის გარეშე. ფილმი სამოასა და ეგვიპტეში კი აკრძალულია. BBC-ს რადიო გადაცემა ხელოვნების საათი საქართველოს შესახებ გადაცემას მოამზადებს. BBC-ს წამყვანი ნიკი ბედი გადაცემის გუნდთან ერთად ხვალ თბილისს ეწვევა. პროგრამაში სამონაწილეოდ მწერლები, მუსიკოსები და ხელოვნების სხვა სფეროების წარმომადგენლები არიან მიწვეული. შეკრება თავისუფალი თეატრის სცენაზეა დაგეგმილი. რადიო წამყვანს სტუმრად ეყოლება მწერალი დავით გაბუნია და ხელოვანი მარიამ ნატროშვილი. BBC ჩაწერაზე დასწრება თავისუფალია, გაიმართება დისკუსიაც, ზოგიერთი მონაწილე სცენაზე მონოლოგით წარსდგება, ხოლო ქართული ჯგუფები ორიგინალურ მუსიკალურ კომპოზიციებს შეასრულებენ. პროგრამა BBC World Service-ის ტალღაზე შაბათს 27 ივლისს გავა ეთერში. ოქსფორდის უნივერსიტეტში პირველი მხატვარი ქალი რობოტის გამოფენა შედგა. რობოტი ადამიანს თვალით უღებს ფოტოს, სპეციალური ალგორითმს კი გამოსახულება ფურცელზე გადააქვს. პროცესის საბოლოო შედეგი აბსტრაქტული პორტრეტებია. რობოტის ავტორია ბრიტანელი გალერისტი აიდან მელერი, რომელსაც ამ გამოგონებამ უკვე $1 მილიონზე მეტი მოუტანა. გალერისტმა რობოტს აიდა დაარქვა ბრიტანელი მათემატიკოსისა და კომპიუტერული მეცნიერების პიონერის ადა ლავლეისის პატივსაცემად. გამოფენის ორგანიზატორებს მიაჩნიათ, რომ ადამიანის
ადამიანი საქმიანობაში რობოტების ინტეგრაციის ერთ-ერთი საუკეთესო გზა ხელოვნებაა. Her creators argue that she is innately creative, in that what she produces is new, surprising, and of value. Her works have all sold, bringing in. გიორგი, შენ რა თემებს წამოწევ დღეს ინტერნეტიდან? ისევ და ისევ აქციები, ნინო. წინა კვირაში ვისაუბრეთ, როგორი შემოქმედებითობით სავსე იყო და არის ეს აქცია და გამონაკლისი არც გუშინდელი დღე ყოფილა, გუშინ იყო აქციების მე-11 დღე. და როგორც წინა კვირაში ვისაუბრეთ, დაუშვათ ჩვენ გვანახეთ მაყურებელს, რომ იყო ბიჭი, რომელიც თავის დას ტრანსპარანტით ულოცავდა დაბადების დღეს. იქ ერთი გოგო ეძებდა მათეს, რომელსაც ტელეფონი გამორთული ჰქონდა, ასევე ტრანსპარანტზე. გუშინ კი მოხდა ძალიან რაღაც საყვარელი რაღაცა. აქციაზე ერთ-ერთმა გამომსვლელმა მიკროფონთან თავის შეყვარებულს სთხოვა ხელი. ამ ფაქტს ძალიან დიდი ოვაციები მოყვა, აქცია რაღაც აენთო სიხარულისგან. გოგო რა თქმა უნდა სცენაზე აიყვანეს და ამ შემოთავაზებას დათანხმდა. ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი. ყველგან სიყვარულია. ესეთი ამსერას ხო, მაშინაც კი როცა რაღაცას მოითხოვ, დაჟინებით ამ ხოლო საპროტესტო მუხტია და სიყვარულს ხო საზღვრები არ აქვს და სივრცე არ იცის, ყველგან სიყვარულია. გადასარევი იყო. მეორე თემაც იგივე პროტესტს ეხება. ნინო ქათამაძე სანამ საქართველოში გამოეხმაურა თავის Facebook-ზე დაწერა პოსტი, სადაც ის უერთდებოდა აქციის პროტესტის თემატიკას და თქვა, რომ რუსეთში, არ ვიცი, 22 ივნისს გაიმართა კონცერტი. 22 ივნისს. 22 ივნისს გაიმართა კონცერტი, სადაც მოსკოვში, სადაც ნინო ქათამაძე იღებდა მონაწილეობას და ამ Facebook პოსტში მან თქვა, რომ ეს კონცერტი იყო ბოლო, რომელსაც შეასრულებდა მოსკოვში. ამონარიც წაგიკითხავთ ამ პოსტიდან. ჩემო ძვირფასო მსმენელო და უმაგრესო ადამიანებო, ვინც 10 დღეა აპროტესტებთ ძალადობას და უსამართლობას. პირველ რიგში მოგმართავთ თქვენ, ჩემი გული, ჩემი სიტყვა, ჩემი ხმა და პროტესტი თქვენთან არის. ჩემი სიჩუმე არ ნიშნავს იმას, რომ რაიმე მქონდა საფიქრალი და გადასაწყვეტი. პირველივე წამიდან ვგრძნობ იმას, რასაც თითოეული თქვენგანი გავრილობის სპიკერის სავარძელში ხილვისას წერს მომღერალი. ეს პოსტი სამწუხაროდ უკვე აღებული არის და ამის მიზეზი არის ის, რომ ძალიან დიდი ტროლების შემოსევა, ტროლების არმია შემოესია ამ პოსტს რუსეთიდანაც და საქართველოდანაც. მიუხედავად იმისა, რომ პირველი დაახლოებით 100 კომენტარი იყო პოზიტიური რუსეთიდან საქართველოდანაც, დაახლოებით 300 კომენტარი დაიწერა ამის შემდეგ, სადაც ძალიან დესტრუქციულ კომენტარებს და არა ეთიკურ კომენტარებს წერდნენ. შეგახსენებთ, რომ რუსეთი, ჩვენ ჩრდილოელი მეზობელი, ეს სოფლიო ჩემპიონი ტროლების გამოყენების საქმეში და ეს პოსტიც არ იყო გამონაკლისი ამ მხრივ. ძალიან დიდი მხარდაჭერა მინდა ჩვენი გადაცემიდან შეუთვალო ნინო ქათამაძეს, ეს არ იყო ადვილი, მიუხედავად იმისა, რომ მე ვიცი, რომ ის მთელი არსით იზიარებს იმას, რაც მან განაცხადა აქციაზე.
ამ ნაბიჯის გადადგმა არ არის ადვილი იმ კონტრაქტების ფონზე, რაც მას აქვს დადებული რუსულ ბაზართან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მას როგორც შემოქმედს და როგორც მოქალაქეს დაუდგა ძალიან დიდი არჩევანის დღე და მან ეს არჩევანი ძალიან მარტივად გადადგა ნაბიჯი მის საპასუხოდ. ფერადი ფოტოებიდან შავ-თეთრ კადრამდე, რას ნიშნავს 16 წლის ფოტოგრაფისტვის საპროტესტო აქციის დროს დაფიქსირებული ემოციები და რატომ გახდა მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი რუსთაველის პროსპექტი. გვანძა ბერუკაშვილის რეპორტაჟიდან გავიგოთ ახლა ერთად. ეს ფოტოები რუსთაველის გამზირზე აქციის პირველ დღეს საღამომდეა გადაღებული. მოვლენები და ადამიანები აქ ფერადად არის აღბეჭდილი. დარბევის შემდეგი 16 წლის ლუკა ბაიდოშვილის ფოტოები გაშავთეთრდა. მოყვარული ფოტოგრაფი ამბობს, რომ შავთეთრი კადრით უკეთ გადმოსცემს აქციის მონაწილეთა ემოციას. ეს არის ის ფოტო, რომელიც ყველაზე მეტად მომწონს. ამ კაცის სახეში გამოიხატება ყველაზე მეტი ემოცია, თუ რას განიცდის. Facebook გვერდზე უკვე აქვს თითოეული დღის ამსახველი ფოტოალბომი, სახელწოდებით ცირცხვილია. ფოტოების გადაღების შეწყვეტას არ აპირებს, სანამ აქციის მონაწილეთა მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. 16 წლის ფოტოგრაფი თვლის, რომ ამგვარი ფორმით მოქალაქეობრივ ვალს იხდის. არ მინდოდა ყოფილიყავი აქციაზე მარტო ფოტოგრაფი, მინდოდა ყოფილიყავი რიგით მოქალაქე, რომელსაც სურდა კარგ საქართველოში ცხოვრება. გადავიღე ფოტოები, სადაც არიან მოხუცები, ახალგაზრდები, გადავიღე ასევე ერთი თვის ბავშვი, ორი თვის ბავშვი, როგორც წინავს დედის მხარზე. აქციაზე იყო ერთი გამომსვლელი მოხუცი ქალი, 91 წლის ბებო, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენო არ ვიყავით ბედნიერებიო, ცხოვრობდით ცუდ საქართველოშიო და გვინდაო, რომ თქვენ მაინც იცხოვროთ კარგ საქართველოში. ბედნიერები უნდა იყოს ესენი. ჩვენ არ ვიყავით ბედნიერები. ბევრი ომი გადაგვიტანია, მაგრამ ამათ უნდა დაატანიებთ, ვერა. დავუქმეთ ქართველ ხალხს. ფოტოგრაფიით ერთი წლის წინ დაინტერესდა. თავდაპირველად საკუთარი ხედვით რეალობის ასახვა სმარტფონის მეშვეობით სცადა. შემდეგ ფოტოაპარატით შეიძინა და საყვარელ საქმიანობას უფრო პროფესიონალურად მიუდგა. თავიდან ვიღებდი რეპორტაჟის სტილის ფოტოებს, დოკუმენტურ ფოტოებს, არქიტექტურულ ფოტოებს. შემდეგ რამოდენიმე ფოტოგრაფი ვნახე Facebook page-ზე. ვაკვირდებოდი როგორ იღებდნენ, ჩემით ვცდილობდი რომ ვიხვედრილიყავი. ახლა არ დადეგები აქვს, ამიტომ დროც მეტი რჩება, რომ თანამოაზრეებთან ერთად აქციაზე ყოველდღე იაროს და ფირზე ახალი ემოციები, ხასიათი და განწყობა აღბეჭდოს. ემოციები უფრო კარგად გამოიხატება მაშინ, როდესაც ობიექტმა არ იცის, რომ ფოტოს უღებ. ახალგაზრდა ფოტოგრაფი ამბობს, რომ აქციის მონაწილეების მოთხოვნებს იზიარებს და იმედი აქვს ახალი თაობა საქართველოს მომავალს უკეთესობისკენ შეცვლის. იმიტომ ვარ აქ, რომ მინდა რომ ვიყოთ ევროპის ნაწილი, ჩვენ შეგვიძლია ყველაფრის შეცვლა, იმიტომ რომ ვარ ახალი თაობა. მე ჯერა რომ დიდი პოტენციალი აქვს ჩვენს თაობას. კინოსიახლოებზე და კიდევ იმ ადამიანებზე, ვისაც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ფორმით გამოუხატავს პროტესტი და დაუფიქსირებია თავისი მოქალაქეობრივი პოზიცია. ეს მსოფლიო კინოს მეგავარსკვლავებია, რომელთაც დღეს ლაშა დარდაგანი სპეციალურად ჩვენი მაყურებლისთვის იხსენებს. ლაშა, მოგესალმები, ვიზე აჩერებ დღეს შენს ყურადღებას და რა გახსენდება ესეთი ყველაზე მკვეთრი პოზიციების დაფიქსირების? მოგესალმებით. პოლიტიკურად საკმაოდ ცხელი ზაფხული გამოდგა. და ყველაფერმა გამახსენა ცნობილი ვარსკვლავები, რომლებიც გამოირჩევიან თავით პოლიტიკური განცხადებებით, აქციებზე მონაწილეობით და ასე შემდეგ, მაგალითად მერილ სტრიპი, რობერტ დე ნირო, ბევრნი არის სუზან სარანდონი, ჯორჯ კლუნი. მაყურებლისთვის იყო დრო, როდესაც პოლიტიკურად ანგაჟირებული კინოს, მუსიკის თუ სპორტის ვარსკვლავები, მარლონ ბრანდო, ჯეინ ფონდა, ბობ დილანი, ჯონ ლენონი და იოკო ონო, მუჰამედ ალი და მრავალი სხვა საპროტესტო აქციებზე უფრო მეტ ხალხს აგროვებდნენ ზოგჯერ ვიდრე კინოთეატრებში თუ სტადიონებზე. თავის დროზე მარლონ ბრანდომ ოსკარზეც კი უარი თქვა და ოქროს ქანდაკების აკადემიისთვის დასაბრუნებლად სცენაზე აპაჩის ტომის წარმომადგენელი ქალბატონი გაგზავნა, რომელმაც მსახიობის პროტესტი მკვიდრი ამერიკელებისადმი არასათანადო მოპყრობით ახსნა. თანამედროვე ვარსკვლავები აპროტესტებენ ყველაფერს.
ადამიანის უფლებების შელახვას, გლობალური დათბობისადმი ზერელი დამოკიდებულებას, საომარ მოქმედებებს ახლო აღმოსავლეთში, არასამართლიან არჩევნებს და ასე შემდეგ. ბოლო პერიოდში ყველაზე ხმაურიანი პროტესტი დონალდ ტრამპის პრეზიდენტად არჩევამ გამოიწვია, ალბათ არავის დაავიწყდება მერილსტრიპის სიტყვა, რომელიც მან ოქროს გლობუსებით დაჯილდოების ცერემონიაზე წარმოთქვა, უფრო მეტიც ტრამპის ინაუგურაციის დღეს რობერტ დე ნირომ, ალეკ ბოლდვინმა, მარკ რაფალომ და შერმა ნიუ-იორკში ახალი პრეზიდენტის საწინააღმდეგო აქცია გამართეს. მარკ რაფალო წლების მანძილზე იბრძოდა ადამიანთა უფლებების დაცვისთვის, იბრძოდა უოლ-სტრიტთანაც, ტრამპის წინააღმდეგ გამართულ პერმანენტულ აქციას კი ის რეჟისორ დოკუმენტარის მაიკ მურთან და სერიალ ექიმი ჰაუსის ერთ-ერთ ვარსკვლავთან ოლივია უაილდთან ერთად შეუერთდა. ჯემი ლი კერტისი, ცნობილი ტონი კერტისის ქალიშვილი, ტრამპის წინააღმდეგ გამართულ აქციაზე წარდგა სლოგანით „ჩემი პრეზიდენტი არ არის“. ტრამპ თაუერის წინ გამართულ დემონსტრაციაზე მომიტინგეებს სერიალ „სექსი დიდ ქალაქშის“ ვარსკვლავმა სინტია ნიქსონმაც მიმართა. ინაუგურაციის შემდეგ კი მოდელი დები ჰადიდები ნიუ-იორკში მექსიკის კედლის მშენებლობის წინააღმდეგ გამართულ მსვლელობაში ჩაერთნენ. რევოლუცია აქ იწყება. ამ სიტყვებით მიმართა ხალხს მადონამ ვაშინგტონში გამართულ აქციაზე. შერმა კი შტატების ახალ პრეზიდენტს მსოფლიოს ნომერ პირველი ნარცისი უწოდა. ნიუ-იორკში ეგრეთ წოდებულ ქალების მარშზე შარლიზ ტერონი შეუერთდა ამ მარშს სანდენსის ფესტივალის მსვლელობისას, ისევე როგორც ჯესიკა ჩესტეინი და ჰარი პოტერის ვარსკვლავი ემა უოტსონი. სკარლეტ იოჰანსონმა კი აქციის მონაწილეებს საკმაოდ ემოციური სიტყვით მიმართა. ოსკაროსანი მსახიობი სიუზან სარანდონი 10 წლეულებია ჰოლივუდის ერთ-ერთ ყველაზე პოლიტიკურად ანგაჟირებულ კინოვარსკვლავად ითვლება. ის აპროტესტებდა ომს ერაყში, ავღანეთში, შიმშილს აფრიკასა და ახლო აღმოსავლეთში, ხელფასების შემცირებას უოლ-სტრიტზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შონ პენი 10,000-ობით დემონსტრანტთან ერთად ტახილის მოედანზე ეგვიპტის დროშით ხელში იდგა. ის იბრძოდა ომის წინააღმდეგ ერაყში, იბრძოდა ქარიშხალი კატრინას შედეგების დროული ლიკვიდაციის მოთხოვნით, ჰაიტის მიწისძვრით დაზარალებულთა დასახმარებლად და ასე შემდეგ. მსახიობი ვუდი ჰარელსონი რამდენჯერმე იყო დაპატიმრებული. ერთ-ერთი აქციის დროს სან-ფრანცისკოში ოქროს კარიბჭის სახელით ცნობილ ხიდზე ჰარელსონი მწვანე საფარის განადგურებას აპროტესტებდა და როცა ცოტა ზედმეტი მოუვიდა, ხელბორკილებით მოუწია იქაურობის დატოვება. დაპატიმრებას ვერც ჯორჯ კლუნი გადაურჩა, ის პოლიციამ მამასთან, ნიკ ლუნისთან ერთად აიყვანა ვაშინგტონში სუდანის საელჩოსთან გამართული აქციის დროს. მამაშვილი სამხრეთ სუდანში გენოციდს გმობდა და ამერიკის იმჟამინდელ პრეზიდენტ ობამას საქმეში დროულად ჩარევას თხოვდა. ავსტრალიელი მსახიობი კეით ბლანშეტი გლობალური დათბობისადმი მიძღვნილ მსვლელობას ოჯახთან, მეუღლესა და მცირეწლოვან შვილებთან ერთად ესწრებოდა. ლეონარდო დიკაპრიო კი უკვე 2 წლეულია კლიმატის ცვლილებებისადმი სათანადო ყურადღების მიქცევისათვის იბრძვის, ყველა აქციას ესწრება, სამიტებში მონაწილეობს და დოკუმენტურ ფილმებსაც კი იღებს ამ თემაზე. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ვიდეო, რომელშიც რობერტ დე ნირო, მარტინ შინი, კრისტინ ლახტი, ლოურენს ფიშბორნი და მწერალი სტივენ კინგი რუსეთის ხელისუფლებას ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნების გაყალბებაში კიდევ ერთხელ ადანაშაულებდნენ. ეს იყო საიდუმლო ოპერაცია, რომელიც დაეხმარა ტრამპს პრეზიდენტი გამხდარიყო, აცხადებენ ვარსკვლავები. ახლა კი მიუხედავად იმისა, რომ 2020-ის ოსკარებამდე ჯერ ძალიან შორია, მინდა 2 ახალი ფილმი წარმოგედგინოთ, რომლებიც კინოკრიტიკოსებმა 30 ეგრეთ წოდებულ საოსკარო ფილმს შორის დაასახელეს. პირველია ბიოგრაფიული დრამა ბრაიან ბენქსი, რომელსაც რეალური მოვლენები უდევს საფუძვლად. ეს არის ამერიკული ფეხბურთის ახალგაზრდა მოთამაშის ისტორია, რომელიც ეროვნული ლიგის ვარსკვლავობაზე ოცნებობდა. მისი ცხოვრება, სპორტული კარიერა, ყველაფერი ისთვისაც წლების მანძილზე იბრძოდა, ერთ დღეში დასრულდა, როდესაც ის გაასამართლეს დანაშაულისთვის, რომელიც არ ჩაუდენია. სტუდია შიფხანსისა და კინოკომპანია ბლიკესტრიტის ამ მცირებიუჯეტიანი ფილმის აღმასრულებელი პროდიუსერი თავად ბრაიან ბენქსია, ადამიანი, ვისი ცხოვრების შესახებ არის კიდეც გადაღებული ეს ფილმი. თავარ გმირს აქ სერიალ „შავი სარკისა და ვაშინგტონის ჯაშუშების“ ვარსკვლავი ელდის ჰოჯი ასახიერებს, მასთან ერთად სურათში აგრეთვე თამაშობენ ოსკარის ნომინანტი გრეგ კინერი და ვეტერანი მსახიობი მორგან ფრიმენი. დამოუკიდებელი კინოს ამ შესანიშნავი ნიმუშის დამდგმელი რეჟისორია საქვეყნო ცნობილი ტომ შედიაკი, რომელიც 8 წლიანი შემოქმედებითი პაუზის შემდეგ კვლავ დაუბრუნდა სარეჟისორო სკამს. ფილმი უკვე ნაჩვენები გახდა კლივლენდისა და ლოს-ანჯელესის კინოფესტივალებზე და ორივეგან დაიმსახურა ჯილდოები. 9 აგვისტოდან კი ბრაიან ბენქსი უკვე ფართო აუდიტორიის წინაშე წარდგება. მეორე ფილმი, რომელიც
მომავალი წლის ოსკარის ერთ-ერთ რეალურ კანდიდატად ითვლება ჯულიანა მურის საპროდიუსერო ნამუშევარია სახელწოდებით ქორწილის შემდეგ. სურათის დამდგმელი რეჟისორია მურის მეუღლე ბრედ ფრენდლიხი, რომელსაც მაყურებელი კარგად იცნობს სერიალით მოცარტი ჯუნგლებში. ქორწილის შემდეგ 2006 წლის უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში ოსკარზე ნომინირებული შვედურ-დანიური ფილმის რიმეიქია, რომელიც თავის დროზე რეჟისორმა სიუზანა ბირმა გადაიღო. ამბობენ, ყველა საიდუმლო ადრე თუ გვიან მჟღავდებაო, თუმცა არსებობს ისეთიც, რომელიც უმჯობესია წარსულში დარჩეს. სწორედ წარსულთან მოუწევს შეხვედრა სურათის მთავარ გმირს იზაბელს, რომელიც მიუსაფარ ბავშვთა სახლს ხელმძღვანელობს ინდოეთში და სპონსორებთან შესახვედრად ნიუ-იორკში მიემგზავრება. მის როლს ფილმში ოსკარის 4-ხსის ნომინანტი მსახიობი მიშელ უილიამსი თამაშობს. მას პარტნიორობას უწევენ ბილი კრადოფი და თავად ჯულიანა მური. სონის ამ ახალი მცირებიუჯეტიანი დამოუკიდებელი ფილმის მსოფლიო პრემიერა ასევე 9 აგვისტოსთვის არის დანიშნული. მადლობა, ვაშა, დიდი მადლობა. ჩვენ გავდივართ ახლა მხოლოდ მცირე რეკლამაზე, იმისთვის რომ რამდენიმე წუთში თქვენ შეგახსენოთ, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო ერთ-ერთი საგამოცდო ცენტრიდან პირდაპირ ჩართვით. ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას ოღონდ რეკლამის შემდეგ ტელეკომპანია პირველზე. მოგესალმებით და კვლავ პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. განსაკუთრებულად მღელვარე დღეები აქვთ მათ, ვინც წელს უმაღლეს სასწავლებლებში აბარებენ. დღეს ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო. 51,000-მდე ამიტურიენტი მთელი საქართველოს მასშტაბით ახლა ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდას აბარებს. პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტი სანდრო ცხვარაძე 103 საჯარო სკოლიდან გვერდება. სანდრო, მოგესალმები, გამოვიდა უკვე პირველი ნაკადი. ნინო, მოგესალმები. საქართველოს 11 ქალაქში განთავსებულ 23 საგამოცდო ცენტრში ერთიანი ეროვნული გამოცდები უკვე დაიწყო. ჩვენ ახლა 103 საჯარო სკოლასთან ვართ, სადაც ამ წუთებში აბიტურიენტები ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდას აბარებენ. უკვე გამოვიდა რამდენიმე აბიტურიენტი და ჩვენ გავესაუბრებით ახლა მათ. მოგესალმებით. რომ გითხრათ, როგორი სირთულის გამოცდა იყო, თუ იყო ის, რისთვისაც თქვათ მომზადებული იყავით? ყველაფრისთვის მომზადებული ვიყავი, ყოველ შემთხვევაში მე. სირთულით არ იყო რთული, საკმაოდ ნორმალური სირთულის იყო, ამიტომ დაწერა არ გამიჭირდა. ყველაფერმა კარგად ჩაიარა ჩემ შემთხვევაში. პირობები რამდენად იყო შექმნილი? ძალიან კომფორტული გარემო იყო, ძალიან მეგობრული, კონდიციონერიც იყო დაყენებული, ამიტომ სიცხის პრობლემა რაც წინა წელს იყო, ის აღარ ყოფილა და ამიტომ ყველაფერმა მშვიდად და წყნარად ჩაიარა. თქვენ სადაბარებთ თუ გაქვთ გადაწყვეტილი? კონსერვატორიაში ჩავაბარე უკვე და ეხლა ეს ამ გამოცდების პასუხს ვეღუპებ. წარმატებებს გისურვებთ. თქვენც რო გითხრათ, თქვენთვის რამდენად რთული ტესტი იყო და რამდენად მომზადებული იყავით? სიმართლე რო გითხრათ, რთული საერთოდაც არ იყო, ანუ ერთ-ერთი ის იყო საწყენი რო კითხვებზე პასუხი ამოიღეს საერთოდ გამოცდიდან, მაგრამ ანუ რეალობა რო განვიხილოთ, ანუ ყველაფერი იყო უმარტივეს დონეზე, უბრალოდ 3 ტექსტი იყო დასაწერი და ეგეც ანუ არც ისეთი დიდი სირთულის არ იყო, თუ ელემენტარული მაინც გვაქვს სკოლაში წაკითხული. თქვენ თუ გაქვთ გადაწყვეტილი სადაბარებთ? კი, პოლიტიკური მეცნიერება მინდა ახლა ავირჩიო კი არა ავირჩიე უკვე და ერთ უნივერსიტეტში ისეც უკვე სწავლობ პირველ კურსი დავამთავრე საერთაშორისო სამართლის. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. დილას 9 საათზე დაიწყო 103 სკოლაში პირველი ნაკადისთვის ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა. აქ იმყოფებოდა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი სოფო გორგოძე. ჩვენ ახლა შეგვიძლია მისი კომენტარი მოვისმინოთ. პირველ რიგში ვულოცავ აბიტურიენტებს ამ დღეს და მათ ძალიან დიდ წარმატებებს ვუსურვებ. საგამოცდო პროცესი დაიწყო, უკვე 9 საათი როგორც კი შესრულდა გამოცდა დაიწყო. საბედნიეროდ ამ ცენტრში 103 სკოლაში ვიმყოფებით, ეხლა არ აქვს დაგვიანებული აბიტურიენტები ჯერჯერობით. მოგვიანებით შემოგთავაზებთ სტატისტიკას, თუ მთელი ქვეყნის მასშტაბით თქვათ რა იყო დაგვიანების პროცენტი. 51,000 აბიტურიენტი გვყავს, ცოტათი ნაკლები ადგილებია. ფორმატი იქნება იგივე, გამოცდები იქნება ისევ ცენტრალიზებულად როგორც წელს არის, უბრალოდ გამოცდების რაოდენობა შეეხება ცვლილება და სავალდებულო გამოცდების ნუსხაში იქნება ცვლილება.
გამოცდაზე აბიტურიენტებს მხოლოდ ჰიგიენური ნივთებისა და სასმელი წყლის შეტანა შეუძლიათ. აპლიკანტებს საგამოცდო ცენტრში დაურიგდებათ საწერი კალმები, თუმცა აბიტურიენტებს თავადაც შეუძლიათ იქონიონ ეგრეთ წოდებული ტუშის გელიანი კალმები, იმ შემთხვევაში თუ მისი სისქე 0.5 მმ-დან 0.7 მმ-მდე მერყეობს. წელს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდას გარკვეული ცვლილებები შეეხო. კერძოდ გამოცდიდან ამოღებული იქნა წაკითხulis გააზრების ნაწილი, რომელიც 15 ქულიანი იყო და ამ 15 ქულიდან 5 ქულა დაემატა უკვე მხატვრული ტექსტის ანალიზს და დანარჩენი 10 ქულა გამოცდას მოაკლდა და შესაბამისად თუ შარშან 80 ქულიანი იყო ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა, წელს უკვე 70 ქულიანია. რაც არ შეცვლილა არის ის, რომ საგამოცდო ცენტრთან კვლავ მობილიზებულები არიან მშობლები, რომლებიც ტრადიციულად გულშემატკივრობენ თავიანთ შვილებსა თუ ახლობლებს. შეგვიძლია მათ კომენტარებიც მოვისმინოთ. ნიშნულოვანია, იმიტომ რომ მშობელი ვარ და მინდა რომ ჩააბაროს, როგორც ჩემი შვილი, ისე ყველა მშობელი აქ ელოდება, იმიტომ რომ რაღაცა მომავალში იმედებია, რომ გაამართლებს ახალგაზრდა თაობა. გამელოდეო აუცილებლად აწახვიდეო, ეგრე მითხრა პირადად. იმედია რომ ჩააბარებს, რა ვიცი. ნახოთ. დედოფლის წარიდან ჩამოვიდა. ჩვენ ნებით ველოდებით თორე თქვა რომ წადით. ნერვიულობს რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე მეტად ჩემი წამოსვლა უნდა და რაღაცა განსაკუთრებული თილის მაქვს და აი გონია ეს განწყობით რა ესე იქნება. როგორც გამოცდების ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, მინიმალური კომპეტენციის ზღვარი ყველა გამოცდისათვის უცვლელია, მაგალითად ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაში, იმისთვის რომ აბიტურიენტმა გადალახოს მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, მან 70-დან 18 ქულა უნდა მოიპოვოს. ასევე შეიცვალა ის, რომ თუ აბიტურიენტს არჩეული აქვს ორი არჩევითი საგანი, ერთ-ერთში ჩაჭრის ან საერთოდაც არ გამოცხადების შემთხვევაში ის შეინარჩუნებს სახელმწიფო გრანტის მოპოვების შანსს. კიდევ რაც არის სიახლე და გამოსულმა აბიტურიენტებმაც ამაზე ისაუბრეს, წინა წლებისგან განსხვავებით, ყველა საგამოცდო ცენტრი უკვე აღჭურვილი არის კონდიცირების სისტემით, რაც იმას ნიშნავს, რომ სიცხე აბიტურიენტებს გამოცდის დაწერაში ხელს აღარ შეუშლით. წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებს ჯამში 41,000-მდე აბიტურიენტი აბარებს. თბილისის მერიამ დანიშნა ჯამში 5 საავტობუსო მარშრუტი, რომლებიც საგამოცდო ცენტრამდე მეტროსადგურ ახმეტელის თეატრიდან, ვარკეთილიდან, სამგორიდან და დიდუბიდან ივლიან. სანდრო, მადლობა. ხო, კონდიცირება რო არის სივრცეში კარგია, მაგრამ მაინც გაუმართლათ აბიტურიენტებს, რომ გრილა ახლა საქართველოში. ამინდი ზოგადად ევროპაში და საქართველოსთან კონტრასტში უკვე მომდევნო საათში იქნება ჩვენი ყურადღების ცენტრში გიორგი მონავარდისაშვილთან ერთად. ახლა კი გიორგი, მე მგონი გამოხმაურებებს გაგაცნობთ ჩვენი გადაცემის Facebook გვერდიდან. ესე იგი შეგახსენებთ, რომ პოსტი ეხება საქართველოს ავტოპარკის ტრანსფორმაციას ელექტრომანქანებში და რაღაცა გამოხმაურება უკვე გვაქვს. ერთ-ერთმა გოგომ დაგვიწერა, რომ ზვირიაო და ჯერო არ მგონიო, რომ მზად ვიყოთ ქვეყანაო. და კიდევ ერთი ადამიანი დაეთანხმა დაახლოებით იგივე დაწერა მეორემაც. ხო და რა ვიცი, მე მგონი დაიმტროვა ამერიკაში ელექტრომობილები და ჩამოანელნევა საქართველოში. ინფრასტრუქტურაზე კარგი თქვენ, ან მართალია, გვაკლია ჯერჯერობით ეს სატენები, თუმცა რაღაცა რაოდენობა არის და რა მოთხოვნასთან ერთად მე მგონი ეგეც მოიმართებს ბუნებრივ ბაზარი და არის. ჩვენი ტელევიზია ხო ვეძისში მდებარეობს და აქ ძალიან ბევრი კერძო სახლია, თავისთავად ყველას აქვს თავისი მანქანის გასაჩერებელი ადგილი ეზოში და ძალიან ბევრს მოკრავ თვალს ამ უბანში ელექტრომანქანას, იმიტომ რომ აქვთ ეზოში პირდაპირ სატენი. მე გამოვიკითხე რა ღირს დატენვაც, მაგრამ ამაზე მოდით მოგვიანებით ვისაუბროთ ავტოდიზაინერ ზვიად ციკოლიასთან ერთად, რომელიც ქუთაისის ელექტრომობილების ქარხნის დიზაინერად იწყებს მუშაობას. ის უკვე ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში შემოვა, მანამდე კი დღის ამბებს გავყვეთ მოვლენების შუაგულში. ნინო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახალ ამბებს მოკლედ 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. თავდაცვის მინისტრი არ პასუხობს კითხვას, არის თუ არა ის ტყუების საშიში, რომელიც მოქალაქეების წინააღმდეგ გამოიყენეს. ლევან იზორია ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქმედებდა კანონის ფარგლებში. მისი თქმით, ცალკეულ შემთხვევებში უფლებამოსილების გადამეტებას ჰქონდა ადგილი. რა გარემოებებში მოხდა ამ უფლებამოსილების გადამეტება, ეს არის სწორედ გამოძიების პრეროგატივა, ამბობს თავდაცვის მინისტრი.
პოლიცია, შინაგან საქმეთა სამინისტრო და მისი ხელმძღვანელი მოქმედებდა იმ ვალდებულების თანახმად, რა ვალდებულებაც კონსტიტუციით და კანონით არის განსაზღვრული და უკავშირდება განსაკუთრებით მართლწესრიგის დაცვას, ქონდა ასევე ცალკეულ შემთხვევებში უფლებამოსილებების გადამეტებას ადგილი, თუ რა გახდა ამის მიზეზი და თუ რა გარემოებებში მოხდა ამ უფლებამოსილებების გადამეტება, ეს არის სწორედ გამოძიების პრეროგატივა, რომელმაც ახლო მომავალში უნდა დაადგინოს კონკრეტული გარემოებები. პროპორციული საარჩევნო სისტემა ნულოვანი ბარიერით ბლოკების გარეშე ქართული ოცნება საარჩევნო ცვლილებების პრეზენტაციას 2 საათზე გამართავს. მმართველი პარტია პრეზენტაციაზე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს, ცენტრალური საარჩევნო კომისია, საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსს, საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციებს იწვევს. პრეზენტაცია ოპოზიციის ბოიკოტის ფონზე ჩაივლის. დღევანდელ პარტიულ ღონისძიებას, რომელსაც ქართული ოცნება მართავს, ჩვენ არ დავესწრებით, თუმცა აუცილებლად მონაწილეობას მივიღებთ ამ საკანონმდებლო ინიციატივის ყველა განხილვასა და პროცედურაში, იმისათვის, რომ საზოგადოებიდან წამოსული ძალიან ძლიერი პროტესტის ფონზე ქართული ოცნების მხრიდან მიღებული ეს იძულებითი გადაწყვეტილება ბოლომდე იქნეს მიყვანილი. ივანიშვილი საკუთარი დაკო ბახიძისა თანაავტორობით წარდგენილ კანონპროექტში ფიქრობდა, რომ გარკვეულ ნაღმებს ან საფრთხეებს ჩადებდა იმ თვალსაზრისით, რომ 0%-იანი ბარიერით ეცდებოდა თქვა პატარ-პატარა პარტიების ხელოვნურად შექმნასთან შემდგომ საკუთარი თავის ირგვლივ შემომტკიცებას ან ბლოკის აკრძალვით მთავარი ოპოზიციური პარტიების ირგვლივ მიზიდულობის ცენტრების გაჩენას, თუმცა რა ეს ნებისმიერი საკითხი ვერ გახდება იმ ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევის საპირწონე, რაც არის სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. თითქმის არც ერთი მოქალაქის საარჩევნო ხმა არ დაიკარგება და ეს თანასწორობისთვის არჩევნების კუთხით არის მართლაც ძალიან კარგი. თუმცა ამ პროცესმა აჩვენა ასევე ზოგიერთი პარტიის მართლაც რომ ყალბი დამოკიდებულება იმ პროცესებისადმი, რომელიც ქვეყანაში მიდის და ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ ზოგიერთ ქვეყნის გრძელვადიანი განვითარება და დემოკრატია კი არ აღელვებს, არამედ აღელვებს მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესი, რომ რაც არ უნდა ხელისუფლებამ გააკეთოს, ისინი ყოველთვის გამოძებნიან რაიმეს, რასაც გააკრიტიკებდნენ, თავს დაესხმიან. ეს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლაც არის ამის ნათელი მაგალითი. ეგრეთ წოდებული საჰაერო ემბარგოს პარალელურად ლარი გაუფასურებას განაგრძობს. ეროვნული ბანკის მონაცემებით $1 ღირებულება 2 ლარი და 86 თეთრია. რაც შეეხება ევროს, მის შესაძენად 3 ლარი და 26 თეთრი დაგჭირდებათ. თუმცა განსხვავებული მონაცემები ფიქსირდება კომერციულ ბანკებსა და სავალუტო ჯიხურებში. ექსპერტთა ნაწილი ლარის გაუფასურებას ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენებით და ეგრეთ წოდებული საჰაერო ემბარგოს დაწესებით ხსნის. საქართველოს ეკონომიკას არც იმხელა ზარალი მიადგება, ვთქვათ, რამხელაც მოსალოდნელი იყო თავიდან და ეს თავისთავად დადებითად აისახება ლარის კურსზე. პოლიტიკური მოვლენები ცხადია მოქმედებენ ეკონომიკაზე და ლარის კურსზეც. ხელისუფლებაც ამ მოკლევადიან პერიოდში, რა თქმა უნდა, ცდილობს მოკლევადიან მიზნების მიღწევას იმით, რომ რაღაცა შეიძლება აქციებს დააბრალოს ლარის კურსის გაუფასურება ან სანქციების დაწესება დააბრალოს რაღაცა, ვთქვათ, საპროტესტო აქციებს. ეს არ არის, რა თქმა უნდა, პოლიტიკურად გამართებული ნაბიჯი და პოლიტიკა და ეკონომიკა ძალიან გადაჯაჭვულია ერთმანეთზე და ამას ყველაფერს უყურებენ ბაზრის მონაწილეები, ბიზნესმენები, თქო, ინვესტორები და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოქმედებს შესაბამისად ხელისუფლების გზავნილი ჩვენ მთელი წინაკვირა ამას ამბობთ. უნდა იყოს ძალიან ოპტიმისტური, პოზიტიური და არა ის, რომ აი ეს თუ გააგრძელებთ, კიდევ უარესი დაგვემართება. მოლოდინები არის ერთ-ერთი მიზეზი, რომელიც მოკლევადიან პერსპექტივაში მოქმედებს ლარის კურსზე. თქვენ თავად ბრძანებთ, რომ ერთი კვირის წინ იყო სხვა, შემდეგ ახლა გამყარდა, რაც უფრო მეტად და სწრაფად დასტაბილურდება პოლიტიკური ვითარება და ნაკლებად გამოჩნდება, ასე ვთქვათ, რაღაც აპოკალიფტური სურათის დახატვის სურვილი საზოგადოებაში, მით უფრო მეტად იქნება ნორმალიზებული ლარის კურსი.
ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო. პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ტარდება. გამოცდებისათვის 41000-მდე აბიტურიენტია დარეგისტრირებული. ეროვნული გამოცდები 23 ივლისს ფიზიკის გამოცდით დასრულდება. 10 ივლისიდან გამოცდებში პრაქტიკოსი, მასწავლებლები და მასწავლებლობის მსურველები ჩაერთვებიან. სტუდენტთა საგრანტო კონკურსი 5 ივლისს ჩატარდება. საერთო სამაგისტრო გამოცდები კი 17-დან 24 ივლისის ჩათვლით ჩატარდება. აბიტურიენტებს გამოცდების დაწყება მიულოცა და წარმატებები უსურვა განათლების მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა. Რონდელი ქართულის გამოცდა იქნება 3 საათი და 45 წუთი თუ არ ვწდები, ან მომზადებული ვარ საკმაოდ კარგად, მაგრამ გააჩნია მე როგორ ვინერვიულებ და როგორ გავართო თავს ის რაც იქნება დღეს გამოცდაზე. სხვა მხრივ არ ვიცი, რა თქვა წარმატებას უსურვებ ყველა ბავშვს. არის ხოლმე რაღაც ხარვეზები, მაგრამ იმედია ნენელა, რა ვიცი, გამოსწორებული იყო. წინა წელს მათ შორის იყო ესეთ ხარვეზები, რომ ზოგან კონდიციონერი არ იყო. დღეს ქართულის გამოცდა არის და 4 საათი და 15 წუთი მაქვს ამისთვის რომ დავწერო. მზად თითქმის არ ვარ, არანაირად. დამზარა ალბათ. და რა ვიცი, იმედი მაქვს, როგორც ხვები ძახიან წინა წელს ცხელდა ძალიან ოთახებში ეგ არ იქნება და კომფორტული პირობები იქნება. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე ეთუნა ინსკრივალთან ერთად დაბრუნდება. მადლობა გიორგი, სწორედ პირველ საათამდე გამოგეთიშებით დროებით, თუმცა იმედს ვიტოვებთ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში სწორედ დღის ამბები გაგჭრის და თქვენ არ გამოგრჩებათ ყველაზე მთავარი. ახლა მოდით გიორგი მონავარდისაშვილს შევუერთდეთ. გიორგი, ჩვენ ვსაუბრობთ, რომ საქართველოში ძალიან აგრილდა და არ ვიცი მსოფლიო რუკაზე როგორ ჩანს სხვაგან რა ხდება. ხო, ჩვენთან გრილა შეამჩნევდით ალბათ, თუმცა დანარჩენ ევროპაში არის ჯოჯოხეთური სიცხე. ხო და კლიმატის ცვლილების ფრანგმა აქტივისტებმაც არ დააყოვნეს და მოაწყეს პარიზში დემონსტრაცია, მჯდომარე დემონსტრაცია, გადაკეთის გზები და სახელმწიფოს თხოვენ, რომ მეტი ყურადღება გამოიჩინონ კლიმატთან დაკავშირებით. როგორც ჩვენთან მოხდა, იქაც პოლიციამ დაშალა აქცია, თუმცა უფრო ჰუმანური მეთოდებით გამოიყენეს ციცაკის სპრეი ხალხის დასაშლელად. მოკლედ ეს ხალხი აპროტესტებდა იმას, რომ ზუსტად 2 დღის წინ 28 ივნისს დააფიქსირდა საფრანგეთისთვის რაღაც რეკორდულად მაღალი ტემპერატურა და ამასობაში ჩვენთან კიდე საკმაოდ გრილოდა. ან გვაქვს ერთი სურათი, სადაც კარგად ჩანს ევროპის თერმორუკა არის. სადაც ჩანს, რომ მთელი ევროპა მოკლედ იწვის და ცეცხლში არის გახვეული და ჩვენი ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა კიდევ ბიბინებს სიგრილეში მოკლედ და არ ვიცი, ვისაც არ ჯეროდა რომ საქართველოს ღვთისმშობლის წილხვედრი არის, ეს არის მაგათთვის პასუხი. ხო და ისევ ამითთან დაკავშირებით ძალიან კარგი ფოტოები გავრცელდა გუშინ 30 ივნისს ბახმაროში თოვლი მოვიდა. გურიანი უსმა შემოგთავაზა ეს ფოტოები, რამდენიმე ფოტო არის, სადაც ნათლად ჩანს, რომ თოვლი მხოლოდ კი არ მოვიდა, დადო კიდევაც რა. და ძალიან კარგი და საინტერესო ამბავი არის მე მგონი. 30 ივნისის სწორედ შუა ზაფხული არის რა ეს. გაგანია ზაფხულში ხო. დიდი მადლობა ამ თემის შემოთავაზებისთვის გიორგი. პირველში ციცაკის სპრეით დავინტერესდი, ხო, ეს რაღაცა გაცილებით უფრო ჰუმანური მეთოდია, გასაგებია, მაგრამ მაინც ნეტა რა არის, მართლა ციცაკა შეიცავს, ან რატო მოხდა დაშლა, აი თქვა, ხო არის მომიტინგეებს გავთ ქონათ რაღაც პროტესტის გამოთქმის უფლება, ხო, მაგრამ რაღაც რა არის, მშვიდობიანი იყო საკმაოდ აქცია, არაფერი პროვოკაცია არ ყოფილა, თუმცა მომიტინგეები გზებს კეტავდნენ და გზების გადაკეტვა ბევრ ქვეყანაში, ხო, სერიოზული პრობლემა არის პარიზისთვის ისედაც დატვირთულ ქუჩებში და მოუწია პოლიციას რამდენჯერმე გააფრთხილეს, რომ დაგშლითო, თუ არ ადგებითო, თუმცა ბოლოს აი ამ რადიკალურ ზომებს მიმართეს. კი, ნამდვილად ჩვენ მანუჩარმა მანუჩარ პირველმა შეგვახსენა ხუთშაბათს, რომ ამერიკაში იკრძალება გზების გადაკეტვა პროტესტის მიზნით, ასე არის რამდენიმე ქვეყანაში და ალბათ ამიტომაც გამოიყენეს ეს დაშლის ეს მეთოდი. ახლა მოდით გადავალოთ თვალი საქართველოს ისტორიას, ამის საშუალებას ჩვენ ყოველდღე გვაძლევს ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული ფოტომატიანი. მე-19 საუკუნის დასაწყისში ქუთაისში იბეჭდებოდა სოციალ-დემოკრატიული მიმართულების ყოველდღიური გაზეთი შიკრიტი.
სწორედ ამ გამოცემიდან ვიგებთ, რომ 1906 წლის ივნისში ქუთაისელ დალაქებს ხელქვეითები დაუპირისპირდნენ და გაზეთში ვკითხულობთ. აგერ მეათე დღეა, რაც ქუთაისის პარიკმახერების ქარგლებმა და შეგირდებმა გაფიცვა გამოაცხადეს. მოითხოვდნენ პირველი დუქანი იღებოდეს დილის 7 საათზე და იკეტებოდეს საღამოს 7-ზე, ჯამაგირი მოემატოს მანეთზე 30 კაპიკი, მოგვეცეს ოთახის ქირა თვეში 3 მანეთი, ქარგალს ეძლეოდეს ავადმყოფობის დროს 1 თვის ჯამაგირი და ადგილი ენახებოდეს 3 თვეს. გაფიცულები ასევე მოითხოვდნენ თავაზიან და ზრდილობიან მოპყრობას, ანაზღაურებულ შვებულებას, წყვილ უნიფორმას და თანხას აბანოსთვის, ასევე დასვენების კვირადღეს, სულდათ სტაჟირების 2 წლის თავზე დანიშნოდათ ხელფასი 5 მანეთის ოდენობით. შეგირდები ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ითხოვდნენ 3 თვიან ანაზღაურებას თუ დამსახურებელი მათ სამსახურიდან დაითხოვდა. მათი მოთხოვნები ქალაქის თვითმმართველობის საბჭოს უნდა განეხილა თურმე. მე-19 საუკუნის საქართველოშიც ეწყობოდა ფოიერვერკების შოუ, რომელსაც უცხოური სიტყვის დამკვიდრებამდე ჩირაღდანს ეძახდნენ. გაზეთ ივერიის 1888 წლის ივნისის ნომერში თავადი მიქელაძე ეპატიჟება ამ სანახაობაზე მსურველებს. გიწევთ ვაზას ბაღში მტკვრის ნაპირზე იმ სადღესასწაულო ჩირაღდნის საყურებლად და საცქერლად, რომელსაც ქალაქი მართავს მუშტაიდში. მე გავმართე ამფითეატრი. ყოფნელმა უნდა გადაიხადოს 50 კაპიკიდან 10 მანეთამდე. როგორც ხვდებით, ფასი დამოკიდებული იყო ადგილის პრესტიჟულობაზე, როგორც გაზეთიდან ვიგებთ, საზეიმო ჩირაღდნის სანახაობა თბილისში 1988 წელს პირველი შემთხვევა არ იყო და იგი მანამდეც იმართებოდა. შებინდებისთანავე უამრავი თბილისელი იყრიდა თურმე სანახაობის საცქერლად თავს. რამდენადაც წარმოუდგენელი არ უნდა იყოს ახლა ჩვენთვის უკონდიციონერების ხანაში. მე-19 საუკუნის მიწურულს სიცხით შეწუხებული თბილისელები მტკვარში გრილდებოდნენ. გაზეთი დროება 1885 წლის ივნისის ნომერში თბილისში გაუსაძლისი სიცხეების შესახებ წერს. დიდი ან პატარიანად მდინარის სანაპიროსთან გამფენილან, შესაბამისად მოხშირდა ცურვის არცოდნით გამოწვეული უბედური და სახიფათო შემთხვევები. გაზეთი გამგეობას მოუწოდებდა, შესაბამისი ზომები მიეღო. ნახოთ ციტატა. სიცხეების გამო მთელი ქალაქის ხალხი ეტანება მტკვარს და ცივს წყალში ბანაობს გასაგრილებლად. ცურვის მცოდნეთა ცქერით წახალისებულნი ისინიც ბანაობენ, რომელთა ცურვა არ იციან და ხშირად წყლის მსხვერპლნი ხდებიან. იქნებ ქალაქის გამგეობას დაენიშნა პოლიციელები, რომ ბანაობა დაუშალონ, როგორც წარსულ წლებში იყო. გაზეთიდან ირკვევა, რომ კონტროლი წარსულ წლებში ხორციელდებოდა. პუბლიკაციიდან ასევე ცნობილი ხდება, რომ მტკვარს გარკვეულ ადგილებში უსაფრთხო ბანაობისთვის აგუბებდნენ კიდეც. პოლიციელი მაშველები გიორგი 1880-იან წლებში თურმე ყოფილან, ეს ერთი წელი იყო რაღაცა ეთყობა, რომ პასივში იყვნენ და ხალხი ითხოვდა მათ დაბრუნებას. არა, ძალიან მაგარია, რომ მტკვარში ბანაობდა თურმე ხალხი. როცხელდა დაბა რა ეკნათ. მაშინ არ იყო ალბათ ესე განვითარებული საკანალიზაციო სისტემა და იმიტომ. მაშველებს დღეს უფრო შავ ზღვაზე ვხვდებით, მაგრამ მე დღეს მინდა ქართველი მეზღვაურის შესახებ კი ამბობთ. მურთად დევაძე 30 წლის ასაკში უკვე კაპიტანი გახდა და დღესაც საზღვაო სფეროში 3 მიმართულები წარმატებით მუშაობს. შორეული მოგზაურობები და მრავალთვიანი განშორება ოჯახის წევრებთან, რა გამოწვევები წინაშე დგანან დღეს მეზღვაურები მსოფლიოში და რა სახის განათლებაა საჭირო დიდ ზღვაში სამუშაოდ. ნინი გაბისონიას რეპორტაჟიდან გავიგებთ ახლა, ის ბათუმიდან გვასწრის ამ მასალას. ველავ იმისთვის რომ ოჯახს შორდები. ეს დანარჩენი ახლა ეს სხვა პირიქით სხვა აწყნარებს ადამიანს. ნაკლები მოძრაობა, ნაკლები ხმაური. დიდ ზღვაში გასვლამდე გემი შემოწმებას გადის. კაპიტანი თავის თანაშემწეებთან ერთად ხიდურაზე ადგილს იკავებს და ყველას მითითებებს აძლევს. ხიდურაზეა განთავსებული კომუნიკაციის საშუალებები, რადარი, ეგდისი, ტელეგრაფი. გემი პორტიდან ლოცმანის გარეშე ვერ გავა. ინსტრუქცია უტარდება ყველა რიგითებს, ვინც მისამნელ ოპერაციებს მუშაობს, მაგალითად კიჩოზე ვინცა მესამე თანაშემწე, მეორე თანაშემწე კომუნიკაცია აქვს კაპიტანთან ხიდურაზე და ლოცმანის მითითებით იწყება ვაგირების მიცემა და მერე ბუქსირების დახმარებით გასვლა ზღვაში.
მურთას დევაძე 16 წელია რაც კაპიტანია და ზღვაში გასვლის 28 წლიანი გამოცდილება აქვს. გემის სახელად კადეტი მისი ამჟამინდელი სანაოსნო სახლია. სახლში ოღონდ უკვე ხმელეთზე მეუღლე და 3 შვილი ელის. როგორც ბევრ ბათუმურ ტრადიციულ ოჯახში ხდება, მის გადაწყვეტილებაზეც ოჯახის წევრმა იქონია გავლენა. ასეთი წევრი მურთას დევაძისთვის ბიძა გახლდათ. 4 თვიანი განშორების შემდეგ ოჯახთან შეხვედრა ყოველთვის განსაკუთრებულად ემოციურია. მეზღვაურის ოჯახის ყველაზე პატარა წევრი ლიზია. ისიც მამის და თავისი ძმების მსგავსად ფიქრობდა, რომ მეზღვაური გამოვიდოდა, თუმცა შემდეგ გადაიფიქრა. მეზღვაურის ცოლობა საკმაოდ რთულია, მაგრამ ამავდროულად რომანტიულიც. მურთაზის შემთხვევაში იყო 9 თვე 1 წელიც იყო წასული, ახალგაზრდები ვიყავით, გვიჭირდა ცალკე ყოფნა, მაგრამ უკვე ბავშვები შეგვეძინა, ბავშვები მე რო ჩამოდიოდა როგორც ბიძიას ისეღებულობდნენ. ერთხელ მამასთან ერთად ყოფილი ვარ წასული მშობლებთან ერთად და ჯერ ვერ ხვდებოდი, რადგან მაშინ პატარა ვიყავი, ყველაფერი დიდას არ მახსოვს, მაგრამ მე შემდეგ მივხვდი თუ რადონეზე რთული იყოს, იგივე ციხე იყო, რომელიც ზღვაში ძალიან მენატრებოდა და უკვე ნანელო ვეჩვევი, მაგრამ ყველაზე რთული ახლა ჩემი ძმა, როდესაც წასულია, მაშინ არის. და როდესაც ვეკონტაქტებოდი, ის რო ყველაფერს მიყვება და აი ძალიან მეტირებოდა ხოლმე, ისე მიჭუხდებოდა გული. შევდივართ პორტში. დღეს მურთას დევაძე ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის ცენტრის უფროსი, სატვირთო გემის კაპიტანი და ლოცმანია. გზას, რომელიც თავად განვლო გემბანზე მუშაობიდან კაპიტნობამდე, ახლა ახალ თაობას უმზადებს. ამ გზას მინიმუმ 10 წელი ჭირდება, რომ კაპიტნობამდე მიაღწიო, რადგან შენ უკვე კაპიტანი რო ხარ, ყველა გადაწყვეტილებას შენღებულობ. რაიმები ამინდი ცუდია, მეკობრეა თუ რაღაცა, ყველა გიყურებს შენ და შენი გადაწყვეტილება, ამიტომ ყველა საფეხური უნდა გაიარო. ის, რაც დღეს მეზღვაურებს სწავლის პროცესს უადვილებს, თანამედროვე ტექნოლოგიებია. სხვადასხვა ტიპის სიმულაციის ოთახებში სტუდენტები სამოქმედო გეგმის შედგენასაც სწავლობენ, პირველადი დახმარების გაწევასაც, მეკობრეებთან ურთიერთობის სტრატეგიასაც ხვეწენ და შტორმში მოქცევის წესებსაც ითვისებენ. ზღვა არ აპატიებს არც ერთ შეცდომას. იქ ყველანაირად დაძაბული ხარ, არაფერი არ უნდა გამოგჩეს, იქ სულ სხვა ცხოვრებაა. სახში რო ჩამოდიხარ, მაინც ერთი თვე ალბათ 15-20 დღე მაინც უნდა ადაპტირებას რომ შეეჩვიო ამ ხმელეთზე ცხოვრებას. მურთას დევაძე იხსენებს, რომ მის ახალგაზრდობაში მეზღვაურის პროფესიაზე დიდი მოთხოვნა არ იყო. დღეს სიტუაცია შეცვლილია. ზღვაში გასვლის მსურველთა შორის არამხოლოდ აჭარაში მცხოვრები ახალგაზრდები არიან. ისინიც, როგორც თავის დროს კაპიტანი მურთას დევაძე, ფათერაკიან მოგზაურობასა და მეზღვაურის საპატიო სტატუსზე ოცნებობენ. მეზღვაურის დღე გასულ კვირას 25 ივნისს აღინიშნებოდა და მე ნინი გაბისონიას მინდა მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მან სპეციალური მასალა მოგვაწოდა და წარმოგვიდგინა ეს გმირი. ახლა მოდით გიორგის მონავარდისაშვილს შევერთეთ კვლავ. გიორგი, რაღაც უცნაურ ბატარეებზე აპირებ, რომ შეგვატყობინო. კი ბატონო, აბა ზოგადად ელექტროტრანსპორტთან ძალიან ახლოს არის ეს საკითხი, იმიტომ რომ ელექტროტრანსპორტი რომ სოფლიოში გაიზარდოს, მათი მოხმარება აუცილებელია, რომ ბატარეის პრობლემები მოვაგვაროთ პირველ რიგში. მეცნიერები მუშაობენ ეგეთ საინტერესო პროექტზე, ალმასისგან ბატარეის დამზადება. ან ცნობილი ფაქტი ყოფილა, რომ ალმასი 1000-ობით წელი შეუძლია შეინახოს ენერგია და გამოიყენონ. უკვე იყენებენ სხვა შორის ალმასის ბატარეებს დაუშვათ კოსმონავტიკაში და ესეთ პატარა ენერგია აქვს, თუმცა ძალიან დიდი ხანი ძლებს თურმე დაუშვათ რაღაც 1000-ობით წელი შეუძლია რომ გაცლოს. ხო და კოსმონავტიკაში იყენებენ რაღაც სენსორებზე, რაკეტის სენსორებში და ასე შემდეგ არის ხოლმე მსგავსი ბატარეები. რომ დაუშვათ ყველა სხვანაირი ელექტროენერგიის წყარო რო გაქრეს, ის სენსორები მაინც ფუნქციონირებს.
თუმცა აქამდე ალმასი ძალიან ძვირი და იშვიათად მოპოვებადი ქვა არის და ამიტომ რაღაც ყოველდღიურ ცხოვრებაში ვერ ვხედავთ ესეთ ბატარეებს, თუმცა სულ ეხლახან მეცნიერებმა აღმოაჩინეს მეთოდი, ოღონდ ჯერ თეორიულად პრაქტიკაში არ გაუკეთებიათ, რომ ბირთვული ნარჩენებისგან ჩერნობილს თუ უყურებთ გრაფიტის შესახებ გეცოდინებათ, აი ამ მასალისგან მათ შეუძლიათ რომ გააკეთონ ხელოვნური ალმასი, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ალმასის ბატარეების მიმართულებითაც განვითარდეთ და წინ წავიდეთ. ამ რაღაც ბირთვული მასალა, რომლის ძალიან დიდი თანხა იხარჯება და რესურსები იხარჯება აი ამ რადიოაქტიული ნივთიერებების მოშორებაში, ისე რომ რაღაც რადიაცია არ გავრცელდეს და პრობლემა არ შეექმნათ ადამიანებს ხო უტილიზირებაში. მეცნიერებმა რაღაც ეს არის ძალიან მაგარი პროექტი, რომელიც ჯერ არ განხორციელებულა, თუმცა რაღაც ძალიან ბევრი იმედის საფუძველს გვაგრძელებს, იმიტომ რომ ვაგვარებთ იმ პრობლემასაც, რომ ამათი უტილიზირება შეგვიძლია მოვახერხოთ და თან აქედან ენერგია გამოვიმუშავოთ. შესაბამისად, მე ძალიან გულშემატკივრობ ამ პროექტზე, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე რაღაცა უკვე საგრძნობ შედეგებზე გავლენა. ეს რაც შეეხებოდა ალმასის ბატარეებს. თუმცა არის ერთი ეგეთი კომპანია ტაივანში, რომელიც აწარმოებს ელექტროსკუტერებს. ჩემთვის პირადად ერთ-ერთი ყველაზე ესეთ ნათელი და ძალიან კარგი კომპანია არის. თვითონ ეს სკუტერებიც გამორჩეულად ლამაზი არის და ძალიან კარგი მახასიათებლები აქვს. მათ ესე იგი ელექტრო ამ ბატარეის პრობლემა გადაწყვიტეს შემდეგნაირად. იმის მაგივრად რომ დაუშვათ დააყენოს სატენები ქალაქში და დატენოს ზოგადად რო ჭირდება დიდი ხანი ჭირდება მათ გააჩეროს სკუტერი დასატენად ამის მაგივრად? ხო, ამის მაგივრად მათ გააკეთეს ესეთი ქსელი, არის ყუთე აი ესეთი ფეიბოქსის ხელა აპარატები, სადაც გამზადებული არის უკვე დატენილი აკუმულატორები, ბატარეები, სადაც მიაყენებ შენ სკუტერს, შენსაც ჩაადებ დასატენად და ნებისმიერს მეორეს სხვას აიღებ და ხო, აი ეს რაც ეკრანზე ვხედავთ. Gogoro Energy Network-ი ქვია და ერთვებით subscription-ით, ან თვიურად დაახლოებით $10 იხდიან ამ მომსახურებაში და ყოველ 2 კილომეტრში, ყველა 2 კილომეტრში ტაიპეიში არის მსგავსი სადგურები დამონტაჟებული. შესაბამისად, ხო, აი ეს პრობლემა მთლიანად გადაწყვიტეს სკუტერებზე. სხვა შორის იყო მანქანებზეც ადრე დაჟე ტესლაც იცახდა, რომ ეს swap and go სისტემა გვინდა დავნერგოთო, თუმცა რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები აღარ გვინახავს, როგორც ჩანს, ეს დიდი ბატარეების შეცვლა პრობლემებთან არის დაკავშირებული. სკუტერებზე რა მშვენია? შემცირდეს და მერე დაინერგება ალბათ, ხო, ამას გულისხმობ. ხო, ან ძალიან დიდები არის რა მანქანის ბატარეები და დიდი ტექნოლოგია ჭირდება, რომ ფიზიკურად გამოიღო ერთი ბატარეა და მეორე შედოდა. სკუტერებს აი დაახლოებით ესეთი 30 სანტიმეტრიანი ბატარეები აქვს, რაც აი შვენივრად ათვისებას ხსნის მსგავს ტექნოლოგიას. და სხვა შორის ერთ-ერთი თვითონ კომპანიისთვის შემოსავლის მხრივ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება არის ეს energy network-ი რა. რაც საინტერესო არის კომერციის თვალსაზრისით. თირა შეიძლება ხა ეს მხოლოდ ჩემი ეჭვია, მაგრამ სულ მგონია, რომ აი მანქანებზე რაც თქვი შენ, ხო და ჩვენ მივხვდით, რომ ისინი პირველ რიგში ჯერ ზომებში უნდა შემცირდნენ, რომ იყოს ალბათ უფრო ადვილად მოხმარება. გახადოს უფრო ადვილი ხო მოხმარება. მაგრამ მეორე თემა არის, სულ მგონია, რომ აი საწვავის შემონტანი კომპანიები. არის ეს მხოლოდ ჩემი ეჭვია და მაპატიოს ხა მაყურებელმა აუცილებლად უშლიან წარმოებლებიც და იმპორტიორებიც ასეთ პროცესებს ხელს. იმპორტიორები არის. უშლიდნენ, მე თავს ვერ ვდებ, ეს მხოლოდ ჩემი ეჭვია. ეს ან ისეთი კონსპირაცია არის, რომელიც უკვე დიდი ხანია კი მუსირებს, თუმცა იგივე ეს კომპანიები ძალიან დიდ ინვესტიციებს აკეთებენ უკვე ალტერნატიულ ენერგიის წყაროებში, რომ ეს დააბალანსოს თავისი პორტფელი. შესაბამისად, ეხა უკვე ნელ-ნელა გადავალთ. მადლობა. ახლა მოდი პროფესიით მასაჟის სპეციალისტი მინდა გავაცნო ჩვენს მაყურებელს, ეს რიტა ფოჩხიძეა. რუსთავში ცხოვრობს, საკუთარ საცხოვრებელ კორპუსთან ბაღი გააშენა და დასასვენებელი სივრცე მოაწყო.
იდეის განხორციელებაში რუსთაველ ქალბატონს ოჯახის წევრები და მეზობლების დაეხმარნენ, ასე გაჩნდა ახალი რუსთავის ერთ-ერთ უბანში მცენარეებით, ხელოვნურად მოწყობილი ბილიკებითა და დეკორატიული ნივთებით გაფორმებული ბაღი. სადაც ახლა როგორც უფროსები, ისე ბავშვებიც სასიამოვნო დროს ატარებენ. აფხაზეთიდან რუსთავში გადმოსახლებული მებაღის იდეებისა და ბოთლებისგან დამზადებული პერსონაჟების შესახებ ნათია ხართიშვილი გიამბობთ ახლა. რუსთავი მე-12 მიკრორაიონის მე-19 კორპუსი. ეს რიტა ფოჩხიძის საცხოვრებელი სახლის მისამართია. ეს კი ეზო, რომელიც რუსთაველმა ქალბატონმა საკუთარი ხელით მეზობლებისთვის მოაწყო. 79 წლიდან ცხოვრობ რუსთავში. ისე წარმოშობით ვარ აფხაზეთიდან. და აი რატომღაც რუსთავის აი ცოტა ჩამორჩენილი სილამაზე ყოველთვის მაღიზიანებდა. რიტა ფოჩხიძე აფხაზეთიდან არის. ამბობს, რომ რუსთავში გადმოსახლების შემდეგ ყველაზე მეტად იმ უსახურ გახრიოკებულ ადგილთან შეგუება გაუჭირდა, რაც ბეტონის შენობაში და მის მიმდებარედ დახვდა. აფხაზეთის გამწვანებული მოვლილი ეზო და ქუჩები ხშირად აგონდებოდა, ამიტომ ერთ დღესაც საკუთარი სურვილის განხორციელება გადაწყვიტა და ეზოში დასასვენებელი სივრცის მოწყობა დაიწყო. უკვე 40 წელია რუსთავში ცხოვრობდა, ამ საწყალმა ქალაქმა რა დაგვიშალა. შეგვიძლია ჩვენც გავალამაზოთ. დაველოდოთ მერიას, მერიამ რამდენი რამე უნდა გააკეთოს. და ამ სურვილმა, ამ სირცხვილმა ეთყობა ეს საზრი რატომღაც შთამინერგა, რომ შეუძლებელი არაფერი არ არსებობს. დრო თუ ვისაც უნდა და თუ უნდა სულით და გულით გააკეთოს, 5 წუთით დრო რო ქონდეს იმ სიყვარულს მოანდომებს და ეს ნაბიჯ, ნელ-ნელა 1 წლის განმავლობაში აი ეს სასურველის სახე მივიღეთ, მაგრამ ეს ის შედეგი, რაც მე მაქვს ჩაფიქრებული, ჯერ კიდევ არ არის. შედეგებამდე ალბათ რა ვიცი მე, დრო უნდა. ოჯახიშვილები, ხეჭრიაშვილები და ბოთლიაშვილები. ეს რიტა ბებოს ბოთლებისგან შექმნილი თოჯინების სახელებია, რომელიც მან ეზოს დეკორატიული გაფორმებისთვის დაამზადა. დატვირთული პროფესიული საქმიანობის შემდეგ დარჩენილ თავისუფალ დროს მცირე დეტალებით ეზოს გალამაზებაზე ზრუნვა რიტა ფოჩხიძის ყოველდღიურობის ნაწილია. მეზობლები ბოთლებს მაძლევენ, მე კიდევ ვქნი ამ ჩემს რა ვქვა ამას ფიგურები, კაცუნები, რაც დავარქვა. ბავშვები ძახენ, ესენი ჩვენთვისაა. და ისეთი გახარებული ხვდებიან ახალი მას თან დილით ადრე ჩამოვიტან ხოლმე და რომ მოდიან და ნახულობენ უკვე სიურპრიზი ბავშვებისთვის არის. მას შემდეგ რაც გავერანებული ეზო კეთილ მოეწყო, აქ ბავშვებსაც და უფროსებსაც ხშირად შენიშნავთ. დღეს ყველა ცდილობს დასასვენებელი სივრცის მოვლაში თავისი მცირე წვლილი შეიტანოს. სულ გვინდოდა რომ რაღაცა გაგუკეთებინა, მაგრამ არ გამო რატომღაც რა ვიცი ვერავინ ვერ ითავა. და ეხლა აი რიტამ და ერთი ნანია კიდევ მეოთხე სართულზე ძალიან კარგი გოგოა. ითავეს და აქ ვისვენებ, ჩამოვდივარ ბავშვებთან, შვილიშვილებთან ერთად და ძალიან სასიამოვნო გარემო გახდა. რიტა ბებოს ბაღში მალე კიდევ რამდენიმე სივრცე მოეწყობა, სადაც ბავშვები გართობას შეძლებენ. უფროსები კი ზაფხულის ცხელ დღეებში სიმწვანეში კომფორტულად დაისვენებენ. ნახარებს, რომ ჩვენი კორესპონდენტი ნათია ხართიშვილმა მიაქცია ყურადღება ქალს, რომელმაც თვითონ მოიწყო ბაღი გარშემო და რასაც უდიდესი სიამოვნებას ანიჭებს თავის თანაქალაქელებს და ბავშვებს განსაკუთრებით. ეს ნამდვილად მისასალმებელია. ახლა მოდით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე რეკლამის შემდეგ ავტოდიზაინერ ზვიად ციკოლიასთან ერთად გავიაზრებთ, რამდენად შორს ვართ ელექტრომობილების ხანამდე. ნუ მე ვგულისხმობ ელექტრომობილებმა რომ მოიცვას მთელი ჩვენი ქვეყანა და პირველ რიგში დედაქალაქი. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. ზვიად ციკოლია ქართული ელექტრომობილების დიზაინის შექმნაზე იწყებს მუშაობას. ნობილი დიზაინერი თავის ახალ იდეებსა და ახალ გამოწვევებზე სწორედ ახლა გვესაუბრება. მოგესალმები ზვიად, გამარჯობა, მადლობა ჩვენ სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ დღეს გვინდა რა თქმა უნდა მაყურებელს შევახსენოთ, რომ გასულ კვირას მოხდა პრეზენტირება ქუთაისში. იგეგმება ახალი საწარმოს მშენებლობა, რომელიც ქართულ ავტო ელექტრომობილებს გამოუშვებს. დღეს სწორედ ამ ტიპის მანქანებზე გვინდა შენთან საუბარი ყველაფერთან ერთად, რაც მოყვება სახელს ზვიად ციკოლია. პირველ რიგში, როდიდან შეიძლება ეს წარმოება ამოქმედდეს, ჯერ ვიცი რომ შენებლობაზე მიდის სამსაწინო. ახლა მიდის უკვე ძალიან
ინტენსიური მუშაობა იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე გაეშვას საწარმო და ვიმედოვნებთ, რომ მომავალ წლის პირველ ნაწილში უკვე პირველი ავტომობილები იქნება წარმოებული. ისე რომ ამისთვის კეთდება ახლა ყველაფერი ძალიან ინტენსიური მუშაობა ის როგორც მოგეხსენებათ ჩინელებთან ერთად კეთდება და აქედან გამომდინარე ძალიან ინტენსიური ერთობლივი მუშაობა მიდის ამისთვის. ჩინეთი ერთ-ერთი მსხვილი მომწოდებელია, ხო, ელექტრომანქანებისთვის. საერთოდ როგორ არის, იცით, ჩინეთში არც ერთ მწარმოებელს უფლება არ აქვს, ავტომწარმოებელს გულისხმობ შიდაწვიზრავიანი მანქანა აწარმოებს, თუ მას გამაში არ აქვს ელექტრომობილი. იქაც ვერ დაიკვეხნიან ევროპული სამანქანო კომპანიები, მე მგონი ყველა ისეთი ცნობილიც კი, როგორც ჩვენ ვიცით, ყველას ჯერ ყველას არ აქვს, დიახ, საქმეც მაგაშია, რომ თუნდაც აი ეს მოწინავე გერმანული კომპანიები ბევრს არ აქვს. აქედან გამომდინარე, ჩინეთში პრინციპში ყველა ავტომეწარმე აწარმოებს, ავტომწარმოებელი აწარმოებს ერთ ელექტრომობილს მაინც და ეს იმდენად პოპულარული გახდა უკვე და იმდენად უკვე ტექნოლოგიებმა წინ წაიწია, რომ პრაქტიკულად გამაში რამოდენიმე ავტომობილი ყავთ. და აქედან გამომდინარე, აი სწორედ ეგეთ ავტომწარმოებელ ერთ-ერთ გიგანტ ჩანგანთან მოხდა ხელშეკრულების დადება და თავიდან პირველ ეტაპზე დაიწყება ჩანგანის არსებული მოდელების ათვისება და პარალელურ რეჟიმში უკვე მოხდება ქართული ავტომობილის შექმნაც. იცი რა, შენ გიმუშავია, ახლა მაყურებელი იმდენად ხშირად ადევნებს თვალს და გულშემატკივრობს, დარწმუნებული ვარ ქართველი დიზაინერის ყველა ნაბიჯს და მედიაც ძალიან მხიზლად ვართ ხოლმე, რომ რამე არ გამოგვეპაროს, იმიტომ რომ ჩვენ გვიამაყება ჩვენი ზვიად ციკოლია, მაგრამ მისთვის რა არის ახლა მთავარი გამოწვევა? გულისხმობ რას, იცი? აი თქვათ გიმუშავია პეჟოსთან, გითანამშრომლია, ხო, ბუგატიზე გიმუშავია, რუსო ბალტიზე, ანუ გულისხმობ იმას, რომ რა არის ელექტრომანქანის დიზაინში დღეს თქვათ ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი რა უნდა გაითვალისწინოს. ეხლა ძალიან ძნელია შენ უყვები ჟურნალისტს ძალიან პროფესიულ საკითხზე, მაგრამ მაინც მე მინდა რომ წინასწარ ვიამაყო ამით. ძალიან რთული პროექტია, მინდა გითხრა ნინო, ძალიან რთული პროექტია, იმიტომ პირველ რიგში, იმიტომ რომ საპასუხისმგებლო არის ესეთი შენი ქვეყნისთვის ქმნი და მოლოდინი ძალიან დიდი არის და თავად ძირითადი რა არის ელექტრომობილში ის არის რომ პრაქტიკულად შენ აბსოლუტურად განსხვავებულ გარემოს ქმნის შიგნით და ეს გარემო უკვე აი პრაქტიკულად არის ძალიან ჩუმი, ესე ვთქვათ, არ გაღიზიანებს, შეგიძლია რაღაც თანამედროვე მასალები გამოიყენო უფრო თამამად და ასე შემდეგ. ანუ საშუალება ძალიან დღევანდელი ტექნოლოგიები და მასალები ძალიან ბევრი რამის საშუალებას გაძლევენ. რაც შეეხება ვიზუალურ მხარეს, ვიზუალური მხარე გარკვეულწილად მაინც უფრო ესე ვთქვათ ამ ეტაპზე შეზღუდულები ვიქნებით, იმიტომ რომ ძალიან დამოკიდებული არის ეს საბოლოო ჯამში ფასზე და ჩვენ ხო გვინდა ისეთი მანქანა შევქმნათ, რომელსაც ყოველი ქართველი თუ არა, ყოველი მეორე მაინც შეიძინოს. და აქედან გამომდინარე, აი ძალიან ეგ ყველაფერი არის ერთმანეთში შესაჯამებელი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხა მწვანე ეკონომიკის განვითარებისთვის იქმნება ეს ნაბიჯები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მძღოლებმა გავიაზროთ, რომ ეს იქნება ეს რა თქმა უნდა, უდიდესი ბედნიერება, როცა ხვდები, რომ შენ გადაადგილდები და ამით არ უნებ ადამიანის ჯანმრთელობას, ხოლმე ზამთრა თანხები იხარჯება და შესაძლოა სწორედ ამ თანხების აკუმულირება ამ საქმეში ყველაზე სწორად და მართებული იყოს ახლა ჩვენს დროში. იცი რა, მე მინდა შენ მარტო დიზაინერს კი არ გესაუბრო დღეს, არამედ გესაუბრო როგორც მანქანის მომხმარებელს. აი მაგალითად, ვისაც აქვს ეს ინფრასტრუქტურა უკვე იმისთვის, რომ დატენოს საკუთარი ელექტრომობილი და ყავთ ასეთი ხო ჩვენს ქვეყანაში. ხომ არ იცი, აი მაგალითად რა ჯდება ამ ეს მანქანა რა ელექტროენერგიასაც მოიხმარს მაგალითად. ხო, თვეში დაახლოებით რამდენ სიხდის ამისთვის? ძალიან დიდ ეკონომიას აკეთებენ, ნინო 100 კილომეტრი დაახლოებით გიჯდება 2 ლარი და 80, 3 ლარი მაქსიმუმ. ახლა წარმოიდგინე რამდენად. მაგის გარდა შენ არ გჭირდება საფოხი მასალები და ასე შემდეგ. უამრავი ის, რასაც ჩვეულებრივ შიდაწვის ძრავიანი მანქანა ხმარობს, ხო? მეორეც იგივე ხუნდები როა იყოს, სამოქრუჭე ხუნდები. სამჯერ უფრო ნაკლებად ცდება ელექტრომობილზე, ვიდრე ჩვეულებრივ საწვავიან მანქანაზე. რატო? იმიტომ რომ
შენ მანქანას აჩერებ რეკუპერაციის ხარჯზე და ელექტროენერგიის რაც დახარჯე, ისევ აკუმულატორებში ბრუნდება და შენ ამითი კიდევ ესე ვთქვათ მანძილს დი, რა მანძილის გავლით შეგიძლია. ისე რომ ძალიან ბევრი პლუსი აქვს ელექტრომობილს და ის რომ ეხა კამპანია დაიწყეს ამ მენავთობებმა რომ თურმე დიზელის ავტომობილი უფრო ეკოლოგიურია ვიდრე ელექტრომანქანა, ეგ არის აბსურდი არის. ნუ კვდება ეხა შიდა წვიძრავიანი ავტომობილები კვდება ინგლის უფრო მეტიც გეტყვით 2045 წელს 2025 წელს უკვე მეტი წილი პარკის ავტომობილების უნდა კონდეს ელექტრომობილები და 2045 წელს აქვთ ისეთ დაგეგმილი რომ პრაქტიკულად არ უნდა არსებობდეს ინგლისში შიდა წვიძრავიანი ავტომობილი. ისე რომ ყველაფერი მაგითკენ მიდის. ამას ემატება ის რომ ტექნოლოგიები შესაბამისად ძალიან მალე ვითარდება, იმიტომ რომ მეცნიერები ხედავენ რომ ეს აქტუალური თემა არის, აქტუალური ესე ვთქვათ ბაზარიც არის, იმიტომ რომ ჭირდება ავტომწარმოებელს რაღაცა ახალი ინოვაციური ამ სფეროში, რამაც შეიძლება იგივე იმ გამომგონებელს თანხა მოუმატოს და ამიტომ უფრო გაათმაგებული ნაბიჯებით მიდის ახლა წინ. ჩვენიერი შეიძლება ითქვას რომ 5 წელიწადში ისეთი შედეგები დაიდება, რასაც ეგ ხო გახსოვთ პირველი მობილური ტელეფონები და მე 5 წელიწადში უკვე იმხელა რომ ხელში იკარგებოდა. რეკლამის დროს ჩანთაში არ მეტეოდა მოდერადად. ქუთაისი ავტოწარმოებელი ძალიან ცეთი წარსული აქვს და ახლა ვარაუდობენ რომ ამ პროექტის ფარგლებში თავიდან 300 მომდენო ეტაპზე კი 3000 ადამიანამდე დასაქმდება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კონკრეტულად რა ადგილას ხდება ეს ავტოქარხნის ტერიტორია ისევ შერჩეული თავის პატარა ესე ვთქვათ დასაფრენი ბილიკიც არის, რაც სამომავლოდ კიდევ უფრო საინტერესო პერსპექტივებს უხატავს ამ ქარხანას. იგივე ტერიტორია არის შერჩეული და ეხლა რაც შეეხება ქუთაისს, აი ბოლოს ქუთაისის, ბოლოს რა ერთადერთჯერ ვიყავი ქუთაისის ავტოქარხანაში და ბოლოს ეგ იყო როცა მან ხდებოდა მახინდრების ესე ვთქვათ აწყობა, ეს ინდური ჯიპი იყო. და ეგ იყო 2002 წელი იყო და მაშინ შეწყდა სწორედ მაგ ავტომობილების წარმოება, იმიტომ რომ ვერ შეძლეს მათი გაყიდვა და შესაბამის საფასო სეგმენტში ვთქვათ მოყვანა და აქედან გამომდინარე, აი ძალიან გულდაწყვეტილი ვიყავ იმით, რომ ქუთაისს უყურებდი ახლა მე მაშინ მთავარ ინჟინერთანაც ქონა საუბარი და ძალიან ბევრი ისეთ საინტერესო დეტალი მოყვა, თვითონ მაგ ქარხნის ისტორია მოყვა, ყველაფერი და მინდა გითხრათ, რომ ქუთაისი რითი გამოირჩევა ქუთაისის ავტოქარხანა. შეიძლება ბევრმა არ იცის, მაგრამ ქუთაისის ავტოქარხანა იყო პირველი საბჭოთა კავშირში ქარხანა, რომელმაც უკაპოტო ტიპის სატვირთო მანქანა შექმნა და ქუთაისის იდეა იყო სწორედ რაც ეხა კამაზია. ანუ ქუთაისი არის მაგისი ავტორი. ქუთაისმა როგორც მოგეხსენებათ, ქუთაისის ავტოქარხანა იყო ზილთან დაკავშირებული და ზილის აგრეგატებს იყენებდა. მე სხვათა შორის მქონდა საუბარი ასევე რაღაც მის წარმატებულ და წარუმატებელ მოდელებზე და ტექნოლოგმა მითხრა ინჟინერმა, რომ ზუსტად შეგაგონია ძალიან მაგარი რაღაც გამოგონებები არ ქონდაო, ისეთი აი ძალიან მაგარიო, მაგრამ არა ითვისაო საბჭოთა კავშირის დროს, ასე ვთქვათ, დაიბლოკა ეს ყველაფერი და მე მახსოვს ორხიდიანი ბოლო მოდელი რაც შექმნეს კოლხიდა, ის იყო ძალიან მაღალი გამოვლენობის და ძალიან ისეთი საკმაოდ წინწასული ავტომობილი იყო. ისე რომ ქუთაისის აქვს ძალიან დიდი პოტენციალი იმისი, რომ ასე ვთქვათ, რაღაც კიდევ უფრო ახალი შექმნას და ახალი მიაწოდოს არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოს. ზვიად, მე გიცნობ ძალიან ბევრი წელია და მაყურებელმა არ ვიცი რამდენად იცის, რომ პიონერთა სასახლესთან იყო არსებული, მე მგონი ის აეროდინამიკის კურსები, რომელსაც შენ ბავშვობაში ეგ იყო ნოშ ტექნიკოსთა ცენტრალური სადგური, გაანადგურეს სტადიონის მოპირდაპირ მხარეს და ეხა იყიდება ბრინჯი და ესე ვთქვათ, ბაზრობის სასაწყობი არის გადაკეთებული ახლა იქ. მიუჰაუზეს გეძახდნენ, მაგრამ მე სულ მჯერა, რომ ადამიანი თუ არ ფანტაზიორობს და თუ არ ოცნებობს, ის ვერც მიაღწევს იმას, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს ცხოვრებაში. აი დღეს ჩვენ ახლა დავინტერესდით რითი მაგალითად გიორგი მონოვერცაშვილმა გვიჩვენა
ელექტროსკუტერების დასატენი ტერმინალები ხო გიო რომლითაც გაგითავდა გამოცვლი ახალ ბატარეას აიღებს შესაძლოა დააბრუნოს სკუტერი გაძლევს მაგის საშუალებას მანქანაც იძლევა მაგის საშუალებას დაახლოებით ეგეთი ტიპის პროექტი 2003 წელს ჰქონდა, როდესაც ერთი ჩეჩენი კონსტრუქტორი იყო, იმასთან ერთად ვაპირებდი მაგის გაკეთებას და ჩემოდანივით ესე იხსნებოდა როლიკებით შეგეძლო გაგიტანო, ის საკმაოდ პატარა კომპაქტური ავტომობილი იყო. რასაც აკეთებენ, ახლა დიდ ავტომობილებზეც აკეთებენ მაგას უკვე, ანუ მთლიანად ბლოკი იცვლება. შენ ჩვეულებრივად შედიხარ ყავის დასალევად, სპეციალური ეს ვთქვათ მოწყობილი არის, ბლოკი იცვლება მთლიანად ახალ ელემენტებს გიყენებენ და შენ აგრძელებ გზას, ისე რომ ეგ ჩვეულებრივი ამბავია, არაფერი მაგაში განსაკუთრებული ეხა უკვე აღარ არის, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ეგ ძალიან მარტივად თუ მუშაობს ესე უკვე. ანუ აი სკუტერების შემთხვევაში ვიცით ქალაქებში. სკუტერების შემთხვევაში, იმიტომ რომ გაბარიტები აქვს პატარა. ხო, თორემ რაც შეეხება სერვის ცენტრები მოგეხსენებათ უფრო ძვირადღირებული პროექტი არის და ამიტომ მას შესაბამისად მოწყობა ჭირდება. თვითონ აკუმულატორების გაბარიტიც გაცილებით უფრო დიდი არის და ამიტომ მისი დასაწყობებაც ლოგისტიკა და ასე შემდეგ უფრო სხვა ესე ვთქვათ ხარჯებს მოითხოვს. ამიტომ ეგ ესე ვთქვათ განვითარების პროცესში არის და თქვენ რაც წარადგინეთ ის აკუმულატორები ხელით ეგ არის მარტივი და ისეთი ბევრად უფრო მობილური და კომპაქტური. სადაც არ გიცხოვრია და სადაც არ გიმოღვაწია და სადაც არ ვისთანაც ერთად არ გითან კოლაბორაციაში შეგიქმნი ახალი რა, მე ვიცი რომ ყოველთვის გული გწყდებოდა რომ უშვებდი პროდუქტს, რომელსაც არასდროს არ ეწერა Made in Georgia. კი, ეგრეა. ამ ნაბიჯები არაერთო მომიყოლია შენთვის. და არ ვიცი, შვეიცარიულ საათებს უშვებ დღეს. არის რამე პერსპექტივა რომ ოდესღაც ანუ ახლოს მომავალში ამ საათსაც ეწეროს რომ ის დამზადებულია საქართველოში. კი, ნინო, იმიტომ რომ ეგ არის ერთ-ერთი ჩემი მიზანი, რომ წარმოება აქეთ გადმოვიტანო. მე ძალიან ინტენსიურად მუშაობ ამაზე, პრაქტიკულად მიდის იმის დაანგარიშება თუ რა ხარჯებთან იქნება ეს დაკავშირებული და რამდენ ხანში გაამართლებს ესე ვთქვათ თავის თავს ეს პროექტი, თორე თვითონ ის მიზანი რომ წარმოგიდგენია რომ საათები აიწყობა საქართველოში. რა თქმა უნდა, ძალიან მარტივად წარმომიდგენია. მექანიზმები ალბათ თავიდან მოხდება მის შვეიცარიიდან ჩამოტანა. იმიტომ რომ ბევრი ქვეყანა აკეთებს მაგ მეთოდით, იგივე ვთქვათ. კარკასი მზადდებოდა ვთქვათ. ანუ ბევრი სხვა კომპონენტი, ყველა კომპონენტი მზადდება, ვთქვათ, აი იგივე გერმანული საათები რო აიღოთ, რომლებსაც აწერიეთ Made in Germany, მათ მხოლოდ მექანიზმი აქვს შვეიცარიული, დანარჩენი დამზადებული არის გერმანიაში. იცით რა არის, ყველაფერი შესაძლებელი, მთავარია ნება იყოს და სახსრები, რა, აბსოლუტურად ყველაფერი შესაძლებელი. პლასმასის წარმოება რო გინდოდა გახსოვს? კი, მინდოდა, ძალიან მინდოდა, აი ზუსტად 2 დღის წინ ინგლისში გადავაგზავნე ეგ პროექტი და ეს ვთქვათ ინგლისელ ინვესტორებთან მაგ რაღაც გარკვეულწილად მოსინჯვა იმის თუ რამდენად წამოვლენ ამ პროექტზე, თვითონ დაინტერესებულები არიან. მე საერთოდ პროექტს რო ვიწყებ, იმ პროექტს შეიძლება რაღაც მიჩუმდეს, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ გაჩერებულია, იმიტომ რომ შეიძლება უკვე არ ხმაურობ იმაზე იმდენად. არ იცი რა, დიზაინის საერთაშორისო სკოლაც იყო ხო, რაღაცა. დიზაინის საერთაშორისო სკოლა კეთდება ეხლა ამ აი გრუპთან ერთად. აი გრუპი არის უკვე ინიციატორი ამ დიზაინის საერთაშორისო სკოლის, მინდა გითხრათ, ეს აღარ იქნება უკვე მიბმული არც ერთ სასწავლებელს და ეს უკვე სხვა დონეზე იქნება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო ეს ვთქვათ სტრუქტურები და განათლების სისტემა და ეს არის ძალიან დიდი ბიუროკრატიული და ძალიან ხარჯიანი და გაცილებით უფრო ნაკლები მარგი ქმედების კოეფიციენტი აქვს, ვიდრე როდესაც ეგეთი სკოლა არის კერძო. არა და ახალი სპეციალისტები უკვე საჭიროა ამ სფეროში, ასეთი მსხვილი საწარმოსთვის, რომლის შესახებ დღეს ჩვენ მოგიწვიეთ სტუდიაში და ვისაუბრეთ. ვიცი რომ სპეციალური საგანმანათლებლო კოლეჯიც კი არის იდეაში დასახული მიზნად, იმიტომ რომ რა თქმა უნდა კადრებს შესაბამისი განათლება, წოდნა და კვალიფიკაცია დაჭირდება. მე მინდა წარმატება გისურვო მთელი გუნდში. იმისთვის რომ ჩვენ კიდევ ბევრჯერ და არაერთხელ ვიამაყოთ. აუცილებლად. დიდი მადლობა. ციკოლიას დროით ახლა ჩვენი გადაცემა უნდა დასრულდეს.
ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ზუსტად პირველზე, მხოლოდ დღეს რასაკვირველია და მხოლოდ ჩემი დროით. ახლა კი გემშვიდობებით და ზუსტად პირველზე შეგახსენებთ მოვლენების შუაგულში კვლავ დღის ამბებს აქვს საშუალება გამყოფა თქვენ. მადლობთ.